დილა მშვიდობისა ყველას, საქმიან დილას ვიწყებთ ტრადიციულად TV პირველზე, ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად. ეგრეთ წოდებული უფასო მედიკამენტების პროგრამა ფართოვდება. პრემიერ-მინისტრმა ცვლილებებზე ანონსი მოქალაქეთა მხრიდან მედიკამენტების შესაძენად ჯიბიდან გადახდილი თანხის შემცირების მიზნით და არგუმენტებით გააკეთა. ამის დეტალებს ცოტა მოგვიანებით მოგახსენებთ. ავტობუსით, მეტროთი და მიკროავტობუსით მგზავრობა საერთო ბილეთით იქნება შესაძლებელი. სატრანსპორტო რეფორმის მიხედვით ერთიანი სისტემა შეიქმნება, სადაც სამი სატრანსპორტო საშუალებით მგზავრობისთვის მხოლოდ ერთი ბილეთის აღება იქნება საჭირო. მარშრუტის ცვლილებასთან ერთად მუნიციპალური ტრანსპორტის ფასიც გადაიხედება, რა ეღირება მგზავრობა იმ სქემის მიხედვით, რომელიც 2021 წლიდან უნდა ამოქმედდეს. ჯერ უცნობია, თბილისის მერიას ბილეთის საფასურის დეტალური გაანგარიშება გაკეთებული არ აქვს ჯერჯერობით. ზემოოსიაური ჩუმათელეთის მეორე მონაკვეთის გასაგრძელებლად მსოფლიო ბანკთან ინტენსიური მოლაპარაკებები მიმდინარეობს. Google's უკრაინის ოფისმა უпростоროდ საძიებო სისტემაში უკრაინელების მიერ 3 თვის განმავლობაში სიტყვა დასვენების გამოყენება გაანალიზა და ანალიზის შედეგად კომპანიამ ყველაზე პოპულარული ტურისტული ქვეყნების და კურორტების რეიტინგი შეადგინა, რომლის ხუთეულშიც საქართველოც მოხვდა. რუს ტურისტებს საქართველოში ჩამოსვლა მინიმუმ 13%-ით გაუძვირდათ, როგორც ბილეთების საძიებო სისტემა ბილეტიქსში განმარტავენ, რუსეთს საქართველოს შორის პირდაპირი ფრენების შეწყვეტის შემდეგ ხარჯი ავიაბილეთების 13%-იანმა ზრდამ გამოიწვია. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ტაშკენტი-თბილისი მიმართულების პირველი ფრენა უზბეკისტან Airways-მა შეასრულა. ავიაკომპანია ზაფხულის სეზონზე რეისებს კვირაში ორჯერადი სიხშირით გეგმავს. ბევრ ქართველს გამოადგება ეს ამბავი. ნესკრა ჰესიკი ამასობაში საპროექტო კომპანია ნესკრა ჰიდრო სვანეთში შიდა ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით საინფორმაციო კამპანიას იწყებს, რომელიც 3 თვის განმავლობაში მედიასა და სოციალურ ქსელში სხვადასხვა აქტივობებს ითვალისწინებს. აჭარის ტურისტულ რუკაზე მალე ახალი ტურისტული მიმართულება გაჩნდება. ქობულეთის მუნიციპალიტეტის სოფელ დაგვაში მდინარე დეხვაზე განთავსებულ წიოქას ჩანჩქერის მიმდებარედ გასართობი და მოსასვენებელი ინფრასტრუქტურის მოწყობაც იგეგმება. და ამასობაში მუცო შესაძლოა ევროპის საზოგადოების რჩეული და გრან-პრის მფლობელიც გახდეს. ძეგლი ევროპის 16 საუკეთესო სარეაბილიტაციო პროექტებს შორის მოხვდა. გამარჯვებისთვის კი მხოლოდ ხმების საკმარისი რაოდენობაა საჭირო. გერმანული გამოცემა ავტომობილ-ვოხე მის ინფორმაციით Volkswagen-ის ჯგუფი თურქეთის რესპუბლიკაში მულტიბრენდული ქარხნის აშენებას გეგმავს, რაც ერთ ქარხანაში სხვადასხვა ბრენდის ავტომობილების წარმოებას და აწყობას ითვალისწინებს. ამასობაში კი ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა მხარი დაუჭირეს თურქეთის წინააღმდეგ სანქციებს გეოლოგიური დაზვერვის წარმოებისთვის, რომელსაც თურქეთი კვიპროსზე აწარმოებს. დილა მშვიდობის ყველას, მოგესალმებით, მე გიორგი საკაძე ვარ, წარმოგიდგენთ ანა ლაპიაშვილს, რომელიც დღეს დილიდან საეჭვო მდგომარეობაშია, ეთყობა პროლოგის განმავლობაში აპირებს ძალიან ბევრი და სერიოზული ამბები მოგიყვეთ. შესაბამისად გაგვანათლოს კიდეც, მეც მივბაძე რა, მას გადავწყვიტე განათლების თემით დავიწყოთ ეს 4 შაბათი დღე. მე ყველას წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებ, დღეს 17 ივლისია. და თემა არის კითხვაზე პასუხობს თუ არა განათლების მართვის ინფორმაციული სისტემა მოსწავლის, მშობლისა და მასწავლებლის საჭიროებებს. და ამ პასუხის ძიებაში აუდიტის სამსახურმა მორიგი მოკვლევა ჩაატარა და შესაბამისი ბლოგიც გამოაქვეყნა, რომელიც დარწმუნებული ვარ საინტერესო, მნიშვნელოვანი და გასათვალისწინებელი იქნება განათლების სამინისტროსთვისაც, რომელზეც ცხადია ველით ამ თემაზეც გამოხმაურებას. მოკლედ განსაკუთრებულს არაფერს არ ვიტყვის თუ გავიმეორებთ, რომ ცენტრალიზებული და სრულყოფილი ინფორმაციული სისტემა ხარისხიანი და ხელმისაწვდომი განათლების მართვის მნიშვნელოვანი კომპონენტია და ეგრეთ წოდებული ისკულის, ანუ განათლების მართვის ინფორმაციული სისტემის დანერგვა საქართველოს სკოლებში დაწყებული არის 2015 წლიდან და ბოლო მონაცემებით პროგრამაში ჩაერთო 2095 საჯარო და 228 კერძო სკოლა. ამ სისტემაში თავმოყრილი უნდა იყოს ყველა სასწავლო დაწესებულებიდან ცენტრალიზებული მიღებული ინფორმაცია მოსწავლის სკოლამდელი ასაკიდან უმაღლესი განათლების ჩათვლით. მოკლედ, სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა
შეისწავლა რამდენად ეფექტიანია განათლების მართვის ინფორმაციული სისტემა და შეესაბამება თუ არა არსებული პრაქტიკა თანამედროვე სტანდარტებს. აუდიტორული კვლევის შედეგის მიხედვით საქართველოში განათლების მართვის ინფორმაციული სისტემა მოიცავს საუკეთესო პრაქტიკით განსაზღვრული ინფორმაციის მხოლოდ 50%, რაც გამოწვეულია იმით, რომ ის სკოლის შექმნის პროცესი როგორც აუდიტის სამსახური ამბობს, არათანამიმდევრულია და მასში პროექტის მართვის ძირეული პრინციპები არ არის გათვალისწინებული. აუდიტის ანგარიშს თუ ჩაუღრმავდებით, განათლების მართვის ინფორმაციული სისტემა კვლავ ამონარიდი აერთიანებს მხოლოდ პერსონალურ მონაცემებს მოსწავლეებისა და მშობლების, პედაგოგების და მთლიანად სკოლის ადმინისტრაციის შესახებ, ასევე ინფორმაციას მოსწავლეთა საერთო რაოდენობისა და მათ სოციალურ ეკონომიკურ მდგომარეობაზე, მაგრამ არ ითვალისწინებს ისეთ მნიშვნელოვან მონაცემებს, როგორიც არის მოზარდების აკადემიური შედეგები, მათი ჯანმრთელობის ისტორია, ანუ გადატანილი დაავადებები, ჩატარებული აცრები. მოკლედ, სისტემის ერთ-ერთი მთავარი ხარვეზი უკავშირდება სწორედ ის სკოლის მოდულის, ანუ ელექტრონული ჟურნალის, e-journalis უკაცრავად ფუნქციონალის გამომართაობას. ეს რასაც აუდიტის სამსახური ადასტურებს. საუკეთესო პრაქტიკის მიხედვით კი სწორედ ელექტრონული ჟურნალი უნდა უზრუნველყოფდეს სწავლების ელექტრონული განრიგის შედგენა მართვას, მოსწავლეების გაკვეთილზე დასწრების, აკადემიური მოსწრების, ელექტრონულ კონტროლს, შეფასებების ავტომატურ კალკულაციას და ანგარიშგების წარმოებას. რაც მთავარია, მშობლებს უნდა შეეძლოთ სკოლაში მისვლის გარეშე ელექტრონულად ადევნონ თვალყური, როგორც სწავლობენ მათი შვილები, ან ესწრებიან თუ არა ზოგადად გაკვეთილებს. ეს რომ ასე არ არის აუდიტის სამსახურის გარეშე, ალბათ მშობლების უმრავლესობა დაადასტურებდა და სწორედ ამიტომაც გახდა საჭირო და საინტერესო სწორედ ამ ანგარიშის გაკეთება, რომელიც აუდიტის სამსახურმა მოამზადა. თავად ეს ელექტრონული ჟურნალი ზოგადად საქართველოში 2016 წლიდან საპილოტო რეჟიმში ამოქმედა და სკოლების მხოლოდ 16%-ში არის ამ დროისათვის დანერგილი, ანუ რაოდენობრივად ეს გამოდის 325 საჯარო სკოლა. როგორც აღმოჩნდა, ნაცვლად იმისა, რომ ეს შესაძლებლობა უზრუნველყოფდეს სრულფასოვან კომუნიკაციას სკოლას, მშობელსა და მოსწავლეს შორის, სინამდვილეში მხოლოდ ხელმისაწვდომი არის მასწავლებლებისა და ადმინისტრაციისათვის და არა მშობლებისათვის. ანუ სისტემა ფაქტობრივად გამართული არ არის. მშობლებს არ აქვთ ცდომა ელექტრონულ ჟურნალზე და შესაბამისად მათ არ შეუძლიათ, რომ ონლაინ რეჟიმში შვილების ნიშნებს გაეცნონ, დავალებებს, დასწრებას, გაცდენებს და სხვადასხვა მნიშვნელოვან ინფორმაციას, რაც მათ მოსწრებას უკავშირდება. ისიც მნიშვნელოვანი ფაქტია, რომ საპილოტო პროექტს, რომელშიც მონაწილეობა ნებაყოფლობითი არის და თავად სკოლამ უნდა გამოთქვას ეს სურვილიც, ხშირად პროგრამაში ჩართული სკოლები უკვე არსებული სკოლები ეთიშებიან, რაც აუდიტორების შეფასებით ელექტრონული ჟურნალის მოდულის ფუნქციონალის გაუმართაობას და მასზე ცდომის შეზღუდვასთან არის დაკავშირებული. მათ შორის აქ მნიშვნელოვანი კომპონენტი ინფრასტრუქტურის გამართულობაც არის, იმიტომ რომ სკოლები ხშირად ამ ახალ მოდულში ჩართვაზე უარს ამბობენ, სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ტექნიკა უბრალოდ არ აქვს საკმარისი. ხო, საბედნიეროდ აქაც არსებობს გამონაკლისები და იგივე აუდიტის სამსახურის მიერ შესწავლილი მასალებით რამდენიმე საჯარო სკოლამ, რომელმაც ელექტრონული ჟურნალის შესაძლებლობები დაინახა, საკუთარი სახსრებით შეიძინა კერძო სკოლებში კარგად აპრობირებული ქართული პროგრამული უზრუნველყოფის პროდუქტი, schoolbooks-ია საუბარი და ამით მშობლებს შესაძლებლობა მისცა ელექტრონულად გაეცნონ შვილების აკადემიურ მოსწრებას და სასკოლო სიახლეებს. ერთი სიახლეც, რომელიც ინფორმაციული სისტემის მუშაობას აფერხებს, გახდათ ის, რომ არ შესრულდა ეგრეთ წოდებული ვალდებულება ის სკოლის მიმართულებით დასაქმებული პერსონალის გადამზადებისა და მათი უნარების გაუმჯობესების მიზნით. რატომ არის ამ სისტემის შეფასება მნიშვნელოვანი და ჩვენთვის საინტერესო? ბევრჯერ ვისაუბრეთ განათლების სფეროსათვის გასანაწილებელი თანხების მოცულობის ზრდაზე და მიღებულ გადაწყვეტილებაზე, რომელიც საქართველოს პარლამენტმა კანონითაც კი მიიღო. პრემიერმა პროექტის განათლება გზა თავისუფლებისაკენ წარდგენისასვე თქვა, რომ განათლების სფეროში მიმართული დაფინანსება ყოველწლიურად გაიზრდებოდა და 2022 წლისათვის ის უკვე მაქსიმუმს მიაღწევდა. ეს მაქსიმუმი კი მთლიანი შიდა პროდუქტის 6% უნდა იყოს, რაც თითქმის მეოთხედი არის მთლიანი ბიუჯეტისა. ამ გათვლებით ბიუჯეტის განაწილება სპეციალური კანონმდებლობა საგანმანათლებლო აქტით უზრუნველყოფს და თუ ამ ან ნებისმიერ სხვა მთავრობამ ეს აქტი არ შეცვალა, დაფინანსების ნიშნული უცვლელი იქნება. მამუკა ბახტაძე ფიქრობს, რომ ეს ფინეთთან, ნორვეგიასთან, დანიასთან, სინგაპურთან და სხვა წამყვან სახელმწიფოებთან ერთად საქართველოს მსოფლიოს წამყვან ქვეყანად აქცევს, როგორც უმთავრესი პრიორიტეტი განათლება და ადამიანური კაპიტალის განვითარება. არ ვიცი რა კრიტერიუმებით და როგორ
შეიძლება ერთი ხელის მოსმით ამ გეგმის შეფასება, მაგრამ მიზნის მიღწევა, რომ თანხის რაოდენობაზე მეტად ხარისხით და კვალიფიკაციით განისაზღვრება, ეს უმარტივოში ჭეშმარიტება. აქ აუცილებლად უნდა გამოვეხმარო, რომ დედაენის სკოლებში დაბრუნებასთან დაკავშირებულ გულზე მჯიხს, ოვაციებს და ტაშფანდურს, სიამაყე და იმის მტკიცება, რომ მომავალ თაობას წართმეული დედაენა დაუბრუნეს, კომენტარსაც არ საჭიროებს. უფრო სწორად ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ, ანუ ვინ ართმევდა ვინმეს რამეს დედაენას, ან საერთოდ რა შუაშია ურჩხულზე გამარჯვების აღნიშვნა ვერ გავიგეთ და უბრალოდ ამიტომ არ ვისაუბრებ დანარჩენს და მეორე ეს არის ის, რომ წიგნი, რომელიც სექტემბრიდან ყველა სკოლაში პირველ კლასელებისათვის დარიგდება, სრულიად გენიალური იაკობ გოგებაშვილის მიერ 1876 წელს დაიწერა და 3 ათეულზე მეტჯერ მისივე ავტორობით შეიცვალა, გადაიწერა და მეთოდოლოგია დაიხვეწა. ეს იყო 1876 წელს, წელს 2019 წელია. პროგრესული გოგებაშვილი პირველი შეეწინააღმდეგებოდა ალბათ ამ გადაწყვეტილებას, რომ გაეგო და ალბათ მასაც ერის მოღალატედ, გამყიდველად, წამის მიასეთში შერაცხავდნენ. ჩემზე კომპეტენტურმა ადამიანმა უკეთესად თქვეს, რა მნიშვნელობა აქვს ან არ აქვს გოგებაშვილის დედაენის სკოლაში დაბრუნებას და დიდად აღარ შევყვები, თუმცა საამაყო და საზეიმო რომ არაფერია ამაში, უბრალოდ ესეც მინდოდა აღმენიშნა და მით უმეტეს წინა საარჩევნო დაწყებული კამპანია დღეს ზარზე ემით რომ არ აღვექნიშნა. ხო, თან იაკობ გოგებაშვილზე რაღაცა ანამ დაანონსა Forbes კვირისთვის გაემზადეთ, რომ ძალიან საინტერესო ისტორიას მოგიყვებით, ერთ-ერთ ყველაზე წარმატებულ და მინდა გითხრათ შეძლებულ ქართველ გამოჩენილ საზოგადო მოღვაწეზე, რომელიც მართლაც გამორჩეული ადამიანი იყო, მათ შორის თავისი შემოსავლებითაც ეს ცხადია უკავშირდებოდა დედაენის ავტორობასაც, თუმცა იყო ძალიან ბევრი სხვა თემა, რამაც იაკობ გოგებაშვილი გახადა ერთ-ერთი ყველაზე შეძლებული და მდიდარი ქართველი თავის დროზე, რაც ცალსახად საამაყო იყო, არის და იქნება მომავალშიც. კარგიც ვთქვათ, მოდი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამეცნიერო ბაზის Web of Science მონაცემების მიხედვით პოსტსაბჭოთა ქვეყნებს შორის საქართველოს მეცნიერების მკვლევართა პუბლიკაციების ციტირებას ყველაზე მაღალი ინდექსი აქვს. ბაზაში საქართველოსთან განთავსებულია 6112 პუბლიკაცია და ციტირების მაჩვენებელი ეს არის ქულა ამ შემთხვევაში 20.79 მეასეც შეადგენს. შოთა რუსთაველის სახელობის სამეცნიერო ფონდის განცხადებით, ეს საქართველოს მეცნიერების საერთაშორისო წარმატებაა და ადასტურებს მათი კვლევების მაღალ დონეს, ნაშრომების აქტუალობასა და მოთხოვნადობას მსოფლიოს მასშტაბით. ციტირების ინდექსი ეს კვლევარების სამეცნიერო პროდუქტიულობის, აქტუალობისა და გავლენის შეფასებაა, რომელიც გამოითვლება ერთი მეცნიერის ციტირებადი ნაშრომების რაოდენობისა და სხვა მეცნიერთა შრომებში მისი ციტატების რაოდენობის მაჩვენებელზე დაყრდნობით. მაგრამ ჩვენი სამიზნე ხომ პოსტსაბჭოთა სივრცე არ არის და არც სამეზობლო, მით უმეტეს მაშინ სხვა კარგი შანსებიც გვაქვს და აქაც ათვისება გამოყენების პრობლემა თუ არ იქნება, მოგვიანებით უკეთეს შედეგებზე მოგიყვებით. ეს შანსი კი ევროპამ მოგცა, ნებისმიერ ქართულ მეცნიერს და ქართულ სამეცნიერო ინსტიტუციას მიეცემა შესაძლებლობა, რომ ისარგებლოს პირდაპირ იმ ბენეფიტებით, რომლებიც არსებობს ევროკავშირის შიგნით. საქართველოს მიიღო მოპატიჟება, რომ გახდეს Euro-Access-ის წევრი, რომელიც არის ევროკავშირის ინოვაციებისა და მეცნიერების ორგანიზაცია, რაც ფაქტობრივად ნიშნავს, რომ ქართული მეცნიერების ინტეგრაცია მოხდა ევროკავშირის სივრცეში. მხარეთა მიერ მზაობის გამოხატვის ხელშეკრულება დაახლოებით თვენახევარში, სექტემბერში გაფორმდება. ეხლა დანარჩენი ამბებიც ხორბლის ტრანსპორტირების შეზღუდვაზე ბიზნესის არჩელი საკონსტიტუციო სასამართლომ არ მიიღო. გახსოვთ ალბათ გასულ წელს ფინანსთა მინისტრის მიერ მიღებული გადაწყვეტილება საქართველოს ტერიტორიაზე ხორბლის იმპორტისა და ექსპორტისას გარკვეული შეზღუდვების დაწესების შესახებ, კერძოდ საბაჟო ტერიტორიიდან აღნიშნული პროდუქციის გატანა შესაძლებელი გახდა მხოლოდ სარკინიგზო და საზღვაო ტრანსპორტით, შესაბამისი საბაჟო გამშვები პუნქტების გავლით, ცალკეულ შემთხვევაში შემოსავლების სამსახურის თანხმობით კი საქონლის შემოტანა გატანა შესაძლებელია განხორციელდეს მხოლოდ ავტოსატრანსპორტო საშუალებებით. ფინანსთა სამინისტროს აღნიშნულ გადაწყვეტილებას გასული წლის ზაფხულში ავტოსატრანსპორტო საშუალებების მძღოლებისა და ხორბლის ექსპორტ-იმპორტიორების ნაწილის პროტესტი მოყვა, რის შემდეგაც ფინანსთა მინისტრმა გადაწყვეტილების ძალაში შესვლა 1 წლით გადაავადა. მინისტრის ბრძანება საკონსტიტუციო სასამართლოში გაასაჩივრა ბიზნესმაც, კერძოდ სასამართლოს არჩევლით მიმართეს
კომპანია KB Logistics-მა, Fortuna-მ, Chirina-მ, Poultry Georgia-მ, Комисი 21, Nutrimax-მა და კომპანიები ფინანსთა მინისტრის ბრძანების არაკონსტიტუციურად გამოცხადებას ითხოვდნენ, თუმცა სასამართლომ საქმე განსახილველად არ მიიღო. სხვა შორის კომპანიები მიუთითებენ, რომ გადაწყვეტილების ძალაში შესვლის შემდგომ მათ გარკვეულწილად შეეზღუდათ სამეწარმეო საქმიანობა და მოსარჩელე კომპანიებს შორის ამ ჩამოთვლილი კომპანიების გარდა ასევე იყვნენ ხორბლის ექსპორტიორი, იმპორტიორებიც და ასევე კომპანიები, რომელსაც აღნიშნული საქონლის შეძენას ახორციელებენ, ძღოლებიც, რომლებიც მის ტრანსპორტირებას ახდენენ და მათი განმარტებით სადავო ნორმა მეწარმეების ეკონომიკურ საქმიანობას მნიშვნელოვან ზიანს აყენებს, რადგან უფრო უძვირდებათ პროდუქციის წარმოების ხარჯები, რაც თავის მხრივ მათ მიერ წარმოებულ პროდუქციაზე ღირებულების ზრდას 20-25%-ით გამოიწვევს. იდეაში ეს არჩეული უკვე შეტანილი იყო საკონსტიტუციო სასამართლოში და აგერ მასზე ვერდიქტის, თუმცა ფინანსთა მინისტრი ვანო მაჭავარიანი რამდენიმე კვირის წინ იმყოფებოდა ჩვენს ერთ-ერთ ეთერში და ამდას ბევრ სხვა თემებზე, თუმცა ამ თემაზე სრულად გასაგები გზავნილები გააკეთა, რითაც შეუძლია ბიზნესი ხელმძღვანელოს. ჩვენ არ ვაპირებთ იმის ამოქმედებას. არ ვაპირებთ, კიდე გიმეორებთ ხელების გადაგრეხვით მოქმედებას, კიდე გავივლით კონსულტაციებს, თუ დავინახავთ, რომ შესაძლებელია ესე ვთქვათ, ამ მიმართულებით წასვლა წავა, თუ არა და გავითვალისწინებთ იმ სოციალურ მდგომარეობას. ეს რეალურად აქტი იყო სოციალური სოლიდარობის ამის გაჩერება. თორე ეკონომიკურად კიდე გიმეორებთ. სასამართლოშიც არის შეტანილი მაგ თემაზე. ასე ჩემო ძვირფასო ბიზნესმენებო, ზოგჯერ ჩვენს გიხიდებით და იმაზე არანაკლებ ეფექტურად ვიდრე სასამართლო, საკონსტიტუციო სასამართლოა, რომელმაც ბოლო პერიოდში არაერთი მნიშვნელოვანი და ხმაურიანი გადაწყვეტილება მიიღო. მაგრამ წინ კიდევ რამდენიმე ელოდება, მათ შორის საქართველოს მოქმედი ხელისუფლების კიდევ ერთი გადაწყვეტილება, რომელიც საკონსტიტუციო სასამართლოში ასევე გასაჩივრებული და ჯერ გადაწყვეტის მოლოდინშია, მოსარჩელე მხარე ამ შემთხვევაში საპენსიო სქემასთან დაკავშირებით ითხოვს კორექტირებას. დღეს ამ ნაწილზე არ ვაპირებს საუბარს, ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც შოთა ტყეშალაშვილის მომზადებული მასალის დახმარებით სამართლიანი საპენსიო ანაზღაურების სამართლიანების გაზომვას შეეცადა. ნინი დილამშვიდობისა. დილამშვიდობის ანია გიორგი მივესალმებით ჩვენ მაყურებელს 30 ლარი უზრუნველი სიბერისათვის ამ სათაურით ჩვენს ვებზე bm.gz-ზე შოთა ტყეშელაშვილმა გამოაქვეყნა რთული გამოსაცნობი არ არის რომ საქმე ეხება საპენსიო სისტემას შოთა შეეცადა რომ გაერკვია შევძლებთ თუ არა თვეში 30 ლარად უზრუნველყოფილი სიბერის დაფინანსებას საიდან მოვიდა ეს 30 ლარიანი ნიშნული და როგორი არის გამოთვლის მეთოდოლოგია ამას ეტაპობრივად გრაფიკულად ჩვენს მივყვებით და პირველ რიგში მას არის ავტორის დახმარებით აქიხსნით დამსავლების სამსახურიდან გამოვითხოვე სტატისტიკური ინფორმაცია იმის შესახებ თუ რა ხელფასებს იღებენ მოქალაქეები, რამდენს აქვს 500 ლარამდე შემოსავალი, რამდენს 1000, 2000 და ასე შემდეგ და ამ მიღებული მონაცემებიდან გამომდინარე დავთვალე თუ რა თანხა დაიზოგება მათ მიერ ამ ახალ საპენსიო სისტემაში და როგორც გამოვიდა ყველაზე დაბალი, ანუ 500 ლარზე დაბალი შემოსავლის მქონე მოქალაქეები თვეში დაახლოებით 30 ლარს დაზოგავენ და შემდეგ ამ 30 ლარის მიხედვით გავაკეთე მოდელირება იმის შესახებ თუ რეალურად რა საპენსიო შემოსავალი შეიძლება მიიღონ მათ პენსიაზე გასვლის შემდეგ. შეთეს კიდევ ერთხელ მადლობა. შემოსავლების სამსახურიდან ინფორმაცია როგორც მივხვდით, მას არის ავტორმა მიიღო. ამ რიცხვების დამუშავების შემდეგ კი ასეთ სურათს ვიღებთ. დღეისათვის თითოეული დასაქმებულის ხელფასიდან ვინც ანაზღაურებას ოფიციალური კონტრაქტის საფუძველზე იღებს, 6% სახელმწიფო საპენსიო სააგენტოში მიიმართება. სისტემიდან გასვლის უფლება მხოლოდ ერთ ნაწილს 40 წელზე უფრო პირებს აქვს, დანარჩენებისათვის კი უზრუნველი სიბერის დაფინანსება სავალდებულო გადასახადია. გამომდინარე იქიდან, რომ საპენსიო სისტემაში მხოლოდ ხელფასის მქონე მოქალაქეები მონაწილეობენ შემოსავლების სამსახურის სტატისტიკის მიხედვით ირკვევა რომ ასეთი დღეს საქართველოში პოტენციურად მაქსიმუმ 1,194,810 ადამიანი არის. მათ ნახევარ წლის განმავლობაში რეგისტრირებული 6000 ლარზე ნაკლები, ანუ თვიურად საშუალოდ 500 ლარზე ნაკლები შემოსავალი აქვთ. ამ პირებიდან 300,000 მოქალაქისათვის საშუალო წლიური შემოსავალი 2400 ლარზე, ანუ თვეში საშუალოდ 200 ლარზე ნაკლები არის. ეს ნიშნავს, რომ საქართველოს სახელმწიფო საპენსიოს გადასახადს იმ ადამიანებსაც ახდევინებს, რომელთა შემოსავალიც საარსებო მინიმუმთან საგანგაშოდ ახლოს ან სულაც ამ მინიმუმს მიღმა არის.
547,256 ადამიანი. ვისი საშუალო ყოველთვიური შემოსავალიც 500 ლარზე ნაკლები არის, თვეში 6%-იანი კონტრიბუციის სახით 30 ლარს დაზოგავს. ახლა შევადაროთ მოქალაქეთა ორი ჯგუფი. პირველი 191,000 მოქალაქის წლიური შემოსავალი 1200 ლარზე ნაკლები არის, ანუ თვეში 100 ლარზე ნაკლები იყო. ამ მოქალაქეებს თუ ისინი 2019 წელსაც მსგავს შემოსავალს მიიღებენ, წლის განმავლობაში სულ 72 ლარი დაეზოგებათ. აქედან 48 ლარის გაღება ამ ადამიანებსა და მათ დამსაქმებლებს მოუწევთ, ხოლო 24 ლარის გადახდა უკვე სახელმწიფო ბიუჯეტს. მეორე ჯგუფსაც შეეხება 80,000 მოქალაქის წლიური შემოსავალი, 12,000-დან 15,000 ლარი იყო, რაც თვეში მინიმუმ 1000 ლარის ანაზღაურებას ნიშნავს. ამ მოქალაქეებს პირველ ჯგუფთან შედარებით საპენსიო სისტემაში წლის განმავლობაში ზუსტად 10 ჯერ დიდი თანხა 720 ლარი დაეზოგებათ. აქედან 480 ლარის გაღება ამ მოქალაქეებსა და მათ დამსაქმებლებს, 240 ლარის გაღება კი ცენტრალურ ბიუჯეტს მოუწევს. თვალსაჩინო არის ამ შემთხვევაში კონტრასტი ყველაზე დაბალ შემოსავლიან და საშუალო შემოსავლის მქონე დასაქმებულებს შორის. თქვენი დაზოგილი თანხის განაწილებაში საშუალო დასაქმებულებს თუ შევხედავთ, ზუსტად დავინახავთ, რომ 10 ჯერ უფრო დიდი სახელმწიფო კონტრიბუცია არის, ვიდრე ყველაზე დაბალ შემოსავლიანების შემთხვევაში. შესაბამისად, სახელმწიფომ უფრო მეტი საბიუჯეტო რესურსი დახარჯა უფრო შეძლებული მოქალაქეებისათვის სოციალურ დაცვაზე, რაც თავად სოციალური დაცვის მნიშვნელობის საპირისპირო არის. 2019 წელს ბიუჯეტში საპენსიო რეფორმისათვის დარეზერვებული 90 მილიონი ლარის უდიდესი ნაწილით სწორედ ასე ნაწილდება. მეტი თანხა გადაირიცხება საშუალო და საშუალოზე მაღალ ანაზღაურებიანი მოქალაქის ანგარიშებზე, დაბალ შემოსავლიანები კი მხოლოდ მცირე ნაწილს მიიღებენ. გრაფიკულად ამ შემთხვევაში დასაქმებულთა განაწილების ხელფასების მიხედვით და მათ მიერ სააგენტოში გადარიცხულ თანხას თუ შევხედავთ, ქვეყანაში ყველაზე დაბალი შემოსავალი ეს არის 1 ლარიდან 100 ლარამდე, 191,124 მოქალაქეს აქვს, მაგალითად 100-დან 200 ლარამდე 100,204 მოქალაქეს, 8,323 და მეტი შემოსავალი კი 7,821 მოქალაქეს. საპენსიო ფონდში თითოეული სახელფასო ჯგუფიდან წლის განმავლობაში გადარიცხული თანხა ამ შემთხვევაში ასე გამოიყურება: 1 ლარიდან 100 ლარამდე შემოსავლიანი მოქალაქისგან საპენსიო ფონდში მიიმართება 5 მილიონ ლარზე მეტი, 100-დან 200 ლარამდე შემოსავლიანი მოქალაქეებიდან 11 მილიონ ლარზე მეტი და 8,323 და მეტი შემოსავლის მქონე მოქალაქეების მხრიდან 89,128,541 ლარი. ეს მონაცემები ცხადია არ არის სრული, არ მინდოდა დამეღალეთ დილიდან ციფრებით და სოციალურ ქსელში ისედაც პოპულარული დაბერებული ფოტოების ფონზე ჩვენს ციბერაზე საუბრით განწყობა დილიდან უფრო მეტად დამემძიმებინა და ამას აქვს რა ფინანსური მაჩვენებლით შევხვდებით კიდევ ესეც. თუმცა ეს კითხვა უფრო მწვავე იმ ადამიანებისთვის არის, ვისი შემოსავალიც დღეს საშუალო ხელფასის მოცულობას ვერ ეწევა ამ შემთხვევაში. ხო, მადლობა ნინიც დაშოთას საინტერესო მასალისთვის. კარგად შეევსეს ერთმანეთი. დაღლასთან ერთად გარჯაც გამოვიდა საინტერესო და იმედია ჩვენმა მაყურებელმა უფრო უკეთ გაიგო შოთა ტყეშელაშვილის მიერ მომზადებული ანალიტიკა, რომელიც ნინო ლონგურაშვილმა გადმოგცა. ვიდრე ბიზნეს სიახლეებს ანა გაგვაცნობს, საგარეო ვალის განახლებული გრაფიკი უნდა გაგაცნოთ. ეროვნულმა ბანკმა საქართველოს საგარეო ვალის გადახდის განახლებული გრაფიკი გამოაქვეყნა. მოდი მე გეტყვით აქ ახლა დეტალებს, იმიტომ რომ მეჭვი მეპარება რომ თქვენ აქ რაიმე დაინახოთ. მიმდინარე წლის 31 მარტის მდგომარეობით დაუყოვნებლივ გადასახდელი თანხა $1,145 მილიონ შეადგენდა. აქედან $550 მილიონი ეს გახლავთ საქართველოს კომერციულ ბანკებში განთავსებული უცხოური დეპოზიტები, რომელიც რეალურად დაუყოვნებლივ გადასახდელი ნამდვილად არ არის. მესამე კვარტალში, ანუ საუბარია ივლისი-სექტემბერზე, $1,142 მილიონი საგარეო ვალია დასაფარი და წლის ბოლომდე მესამე და მეოთხე კვარტალში კი ჯამში გამოდის, რომ $2,080 მილიონი საგარეო ვალის გადახდა იქნება საჭირო და აქედან უმეტესი ნაწილი, ანუ საუბარი არის 88%-ზე კერძო სექტორის საგარეო ვალია. 2019 წლის 31 მარტის მდგომარეობით საქართველოს საგარეო ვალი $17,800 მილიონი. ახლა კი ბიზნეს სიახლეებს მივხედოთ. თბილისის მერიამ მშენებლობის ნებართვის გაცემის პროცესში წყალარინების სისტემის დაერთების სავალდებულო რეჟიმის შექმნაზე იწყებს მუშაობას.
თბილისის მერის კახაკალაძის განცხადებით, მიწათსარგებლობის გენერალური გეგმის თანახმად წარმოდგენილი რეკომენდაციებით, როდესაც საქმე კერძო საკუთრებაში არსებულ მიწის ნაკვეთების ზონირების კორექტირებას ეხება, მუნიციპალიტეტს რამდენიმე მიმართულებით მსჯელობა შეეძლება. ერომანი TBC ბანკი 2019 წლის საუკეთესო ბანკად დაასახელა, 2011 წლიდან მოყოლებული ბანკი ევრომანის მიერ 8-ჯერ დასახელდა საუკეთესო ბანკად საქართველოში. პრემიერ-მინისტრ კერძო სექტორის შეფასება რუსული ემბარგოს საპასუხო გეგმაზე და საპასუხო ნაბიჯებზე კომუნიკაციის ნაკლებობასთან დაკავშირებით უკვირს. მამუკა ბახტაძემ BMG-ის კითხვის საპასუხოდ თქვა, რომ საკრედიტო საგარანტიო ფონდი, რომელიც საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად იმუშავებს, ტურისტულ პროექტებს დაეხმარება იმისათვის, რომ შემოსავლების შესაძლო კლების შემთხვევაში გადაზღვეული იყოს და სამუშაო ადგილები არ დაიკარგოს. პრემიერის შეფასებითვე, თუ ბოლო წლების მონაცემებს ჩავხედავთ, აღარ რჩება კითხვა მთავრობის მხრიდან დივერსიფიკაციისათვის გაწეულ სამუშაოსთან დაკავშირებით. ჩვენ ავამოქმედებთ ძალიან მნიშვნელოვან ინსტრუმენტს, მათ დიდი ნაწილს აქვს სამეფო სასხები აღებული იმისთვის, რომ განევითარებია შესაბამისი ინფრასტრუქტურა და მოხდება ამ პროცენტების თანადაფინანსება პირველი. მეორე, იქიდან გამომდინარე, რომ ტურიზმი იყო ყველაზე სწრაფად მზარდი სექტორი საქართველოში, ძალიან ბევრი მეწარმეს ჰქონდა გეგმა, რომ ან გაეფართოვებინა თავისი სასტუმრო, ან მოეხდინა ახალი სასტუმროს მშენებლობა. კიდევ ერთხელ მსურს მე ხაზი გავუსვა, ჩვენ საუბრობთ მცირე და საშუალო სასტუმროებზე. შესაბამისად, ის მექანიზმი, რომელიც ჩვენ შევქმნით ევროკავშირთან ერთად და თქვენ აღნიშნეთ, აღმოსავლეთ პარტნიორობის ფორუმი, სწორედ ევროპულ ინსტიტუტებთან თანამშრომლობით შევძელით ჩვენ ამ ინსტრუმენტის შექმნა. ეს არის საკრედიტო საგარანტიო სქემა, ის იქნება სრულად მიმართული ჩვენს მეწარმეებზე, რომლებიც დასაქმებული არიან სასტუმრო სექტორში. მეორე რაც ასევე გაჟღერდა, ეს უკვე შეეხება იმ შემთხვევებს, როდესაც კონკრეტულ ტურისტულ ბიზნესებს, ისევ სასტუმროებს და მათთან დაკავშირებულ ბიზნესებს უნდათ გაფართოება, ან ახალი ასეთი ობიექტის შექმნა, რისთვისაც ასევე მიმართეს ბანკებს, მაგრამ იმის გამო, რომ ისევ და ისევ გამოწვევის წინაშე დადგა ეს ინდუსტრია, შეიძლება უფრო მეტ დროს და მეტ რისკებსთან იყოს დაკავშირებული ეს პროცესი. საკრედიტო საგარანტიო სქემა, რომელიც დამტკიცებული არსებობს ჩვენ სამინისტროს მიმართულებით, იქნება მთლიანად ორიენტირებული ამ ტიპის ბიზნესებზე და მათ მომსახურება იმ თვალსაზრისით, რომ დამატებით უზრუნველყოფა შესთავაზებს ბანკებს იმისთვის, რომ არ გაჩერდეს არა მარტო არსებული ბიზნესები, არამედ მათი გაფართოება და პერსპექტიული პროექტებიც დაფინანსდეს. 2019 წელს ტურიზმის ადმინისტრაციას რუსეთის ტურისტულ ბაზარზე ნულოვანი დანახარჯი აქვს. ეს განცხადება დღის პირველ ნახევარში გუშინ ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ გაავრცელა. მარიამ ქრივიშვილმა აღნიშნა, რომ 2013-2019 წლების პერიოდში ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ქვეყნის სწორი პოზიციონირების და ტურისტების მოზიდვის მიზნით საერთაშორისო ბაზარზე ჯამში 70,707,893 ლარზე მეტი დახარჯა. რუსულ ბაზარზე კი 13 მილიონი ლარი იყო დახარჯული, რაც მთლიანი დანახარჯის მხოლოდ 18,6%-ია. ამავე თემაზე უკვე საღამოს პრემიერ-მინისტრმა BMG-ის მიერ დასმული კითხვის საპასუხოდ თქვა, რომ რუსულ ბაზარზე დახარჯული თანხიდან საქართველოს შესაბამისი უკუგება ნახა და აქედან გამომდინარე გაწეული ხარჯი მამუკა ბახტაძის შეფასებით იყო სწორი. ჩვენ ამბულად არ გვაქვს იმისი განცდა, რომ კომუნიკაციის ნაკლებობა ამ სექტორთან, უფრო მეტიც, ყველაზე მეტად გვაქვს მათთან. ჩვენ ინტენსიური კომუნიკაცია, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოება, რომელსაც ყველაზე მეტად სჭირდება დღეს მხარდაჭერა. რაც შეეხება 13 მილიონს, რომელიც დაიხარჯა მარკეტინგისთვის რუსეთში, თქვენ იცით ეს რამდენი პროცენტია საერთო ბიუჯეტის? დაახლოებით 18% არის მარკეტინგის ბიუჯეტის. ანაკლის ელექტრონული მუსიკის ფესტივალი ანაკლი ჰოევსი ბიუჯეტიდან 2,599,600 ლარით ფინანსდება. მთავრობის განკარგულების მიხედვით თანხა პროექტ ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში საჯარო სამართლის იურიდიული პირის შემოქმედებითი საქართველოს მიერ გამოიყოფა. ამავე განკარგულებაში მითითებულია, რომ ფესტივალი ტურისტულად მნიშვნელოვანი კულტურული ღონისძიებაა. ელექტრონული მუსიკის ფესტივალი 22-დან 25 აგვისტოს პერიოდში ჩატარდება.
თბილისის მერიის ინიციატივით ბაზალეთში ახალგაზრდული ბანაკები თბილისის გარშემო ლაშქრობები მოეწყობა. დედაქალაქის მერმა დედაქალაქის მთავრობის ხტომაზე თქვა, რომ ახალგაზრდული პროექტები, რომელთა მიზანიც ცხოვრების ჯანსაღი წესის პოპულარიზაციაა, ტრადიციულად წელსაც განხორციელდება. ამ პროგრამის მონაწილეთა რეგისტრაცია კი 20 ივლისს მერიის ვებგვერდზე დაიწყება და 30 ივლისამდე გაგრძელდება. საქართველოს საგარეო ვაჭრობაში საზღვაო ტრანსპორტის წილი გაზარდა. 2018 წლის მონაცემებით საზღვაო გზით ექსპორტზე $1.350 მილიონი პროდუქცია გაგზავნილი. ამავე გზით მიღებულმა იმპორტის მოცულობამ კი $3.180 მილიონი შეადგინა. ოფიციალური მონაცემების მიხედვით, ბოლო 3 წლის განმავლობაში საზღვაო გადაზიდვები ზრდის ტრენდს აჩვენებს. მთლიანობაში ექსპორტი 2018 წელს იყო $3.350 მილიონი. საავტომობილო გზით კი $1.600 მილიონი პროდუქცია გადაიზიდა, სარკინიგზო გზით 120 მილიონის და საზღვაო გზით $1.350 მილიონის. ეკონომიკის სამდგრადი განვითარების სამინისტროს წიაღის ეროვნულმა სააგენტომ მსოფლიო ბანკთან თანამშრომლობით პროექტი საბადოთა დახურვა და ეკონომიკური რეგენერაცია დაიწყო. ამ პროექტის განსახორციელებლად საკონსულტაციო ჯგუფი SRK კონსალტინგია შერჩეული. ამ პროექტის მიზანია სრული და ზუსტი ინფორმაციის მოპოვება, რომელიც მიტოვებული ან დასახურად მომზადებული საბადოების ამჟამინდელ მდგომარეობას ასახავს. კვლევის ფარგლებში მოხდება მიტოვებულ საბადოთა აღრიცხვა და რისკის შემცველ საკითხთა იდენტიფიკაცია. ასევე ინსტიტუციური და მარეგულირებელი ხარვეზების გამოვლენა, შემდგომში ზოგადი პრინციპების და სტანდარტების შემუშავების მიზნით. შედეგად, ჩამოყალიბდება საბადოთა დახურვის და სამთო მოპოვებითი ფართობის რეკულტივაციისა და რეგენერაციის სახელმძღვანელო ჩარჩოც. ხმაური და სიტყვიერი დაპირისპირება იყო ბათუმის საკრებულოში გუშინ, სადაც დეპუტატებმა ხმაურის ფონდზე გადაწყვეტილება მიიღეს დაიწყოს საქმის წარმოება რივიერას განაშენიანების პროექტზე. ამ გადაწყვეტილებას საკრებულოში ნაციონალური მოძრაობის და მოქალაქეთა ჯგუფისაგან ხმაური მოყვა. ოპოზიციამ მმართველი გუნდი რეგლამენტის დარღვევაში დაადანაშაულა და პროტესტი მაგიდაზე ხელების ბრახუნით გამოხატა. პროექტის მოწინააღმდეგეებს 11-12 მარტის მოვლენების დროს დაკავებული მერაბ ღოღობერიძე დაუპირისპირდა. მან ოპოზიცია ქალაქის განვითარების ხელის შეშლაში დაადანაშაულა. გადაწყვეტილების შემდეგ კი უკვე მოქალაქეებმა სხდომათა დარბაზი დატოვეს. რივიერა ანბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე 5 სათავმჯენის აშენებას ითვალისწინებს. ტრიბუნასთან ჯერ კიდევ დგას შოთა გუჯა. თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულომ კი რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდისათვის წარსადგენი პროექტები განიხილა და მხარი დაუჭირა. 2020 წელს თელავის მუნიციპალიტეტში 60-ზე მეტი ინფრასტრუქტურული პროექტის განხორციელებაა დაგეგმილი, რისთვისაც დაახლოებით 11 მილიონი ლარია საჭირო. პროექტები მოიცავს გარეგანათების მოწყობას, გზების, წყალმომარაგების სისტემისა და სააღრდელო დაწესებულებების რეაბილიტაციას. ახალციხის ნომერ 1, 3, 5 და 6 საბავშვო ბაღებისა და მე-7 საჯარო სკოლის შენობაში ენერგოეფექტურობის გაუმჯობესების და განახლებადი ალტერნატიული ენერგიის გამოყენებისათვის პროექტი განხორციელდება. ტენდერს მუნიციპალური განვითარების ფონდი $1.321.300 ლარზე აცხადებს. ამ სამუშაოების მიზანია ენერგეტიკული რესურსების მოხმარების შემცირება და პერსონალის და მოსწავლეთა პირობების გაუმჯობესება, რასაც ენერგოდამზოგავი ღონისძიებების დანერგვით მიაღწევენ. ორგანიზატორები აღნიშნავენ, რომ ენერგოეფექტურობის შენობაში დანერგვა ბიუჯეტის სახსრების დაზოგვას და ატმოსფეროში მავნე ნივთიერებების ემისიის შემცირებას ხელს შეუწყობს. Silk Road ჯგუფი წინანდალში $4 მილიონი ინვესტიციას განახორციელებს. BMG Silk Road ჯგუფში უთხრეს, რომ ეს იქნება ახალი სამსართულიანი სასტუმრო პარკ ჰოტელი, რომელიც წინანდლის მამულში ალექსანდრე ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმის მიმდებარე ტერიტორიაზე განთავსდება. ეს არის 70 ნომრიანი სასტუმრო პარკ ჰოტელი, რომელიც შედარებით დაბალ ბიუჯეტიანი იქნება, ვიდრე მაგალითად Radisson Collection-ი, რომელიც წინანდლის მამულში შემოდგომაზე გაიხსნა. Silk Road ჯგუფში განმარტავენ, რომ სასტუმროს პირველ სართულზე მუსიკალური აკადემიისათვის განკუთვნილი მუსიკალური ინსტრუმენტებით აღჭურვილი ოთახებიც მოეწყობა, სადაც რეპეტიციები და მასტერ-კლასები გაიმართება.
სათამაშოების უსაფრთხოების შესახებ რეგლამენტის მიღება კი პროდუქციას 5-დან 10%-მდე გააძვირებს. SPMG-ის თამაშობანას თანადამფუძნებელმა უთხრა, როგორც ნონა სონღულაშვილი განმარტავს, სათამაშოების ბიზნესზე დაწესებული რეგულაცია სექტორს საექსპორტო ფაზრის ათვისებაში ხელს შეუწყობს, რადგან ის არსებულზე მეტად ხარისხიანი გახდება. აი რაც შეეხება ქართულ მწარმოებლებს, თამაშობანას თანადამფუძნებელი ამბობს, რომ მათი მთავარი პრობლემა ქვეყანაში სათამაშოების ხარისხის შემოწმებისათვის საჭირო ლაბორატორიების არარსებობა, საზღვარგარეთ კი პროდუქციის გამოკვლევა მნიშვნელოვნად გააძვირებს მის ფასს. 1987 წელს დედამიწაზე მოსახლეობის რაოდენობამ 5 მილიარდს მიაღწია. ამის შემდეგ უკვე გაერთიანებული ერების ორგანიზაცია ყოველ წელს 11 ივლისს მსოფლიო მოსახლეობის დღეს აღნიშნავს. ბიზნეს ინსაიდერმა დაწერა იმ 10 ქვეყანაზე, რომლის მოსახლეობაც 1950 წლის შემდეგ მკვეთრად გაიზარდა და ცალკე გამოყო ის 10 ქვეყანა, სადაც 1950 წლის შემდეგ მოსახლეობის ზრდის ყველაზე დაბალი მაჩვენებელია დაფიქსირებული. ამ სიაში საქართველო მე-10 ადგილზეა. დეტალური ინფორმაცია ქვეყნების შესახებ ახლა მარიამ ადამიანმა და ანუკა ჯოხაძემ უნდა გაგვაცნონ დილა მშვიდობისა. ანა მარიამ, მოდი საუბარი ჯერ ყველაზე მზარდი ქვეყნის მოსახლეობით დავიწყოთ და შემდეგ უკვე გადავიდეთ დაბალ მაჩვენებლებზე. მოკლედ, ყველაზე მეტად მოსახლეობა 1950 წლიდან დღემდე არაბთა გაერთიანებულ საემიროებში გაიზარდა. ზრდამ კი 7.8% შეადგინა. განსაკუთრებით კი მოსახლეობის რიცხოვნობა 1970-იან და 2000-იან წლებში გაიზარდა. იმ შემთხვევაში თუ ადამიანმა არაბთა გაერთიანებულ საემიროებში 20 წელი იცხოვრა, ამ დროის განმავლობაში მას არანაირი დანაშაული არ ჩაუდენია და საუბრობს არაბულ ენაზე, მას შეუძლია თამამად მოითხოვოს ქვეყნის მოქალაქეობა. რეიტინგში კი მეორე ადგილზე ყატარია, სადაც 1950-იანი წლებიდან მოსახლეობა დაახლოებით 6.78%-ით გაიზარდა. ანკა, შენ მანამდე ახსენე არაბთა გაერთიანებულ საამიროებში მოსახლეობის მატების მიზეზად მოქალაქეობის მიღების გამარტივებული წესები. რა ხდება ამ კუთხით ყატარში, რამ განაპირობა განსაკუთრებული ზრდა ამ ქვეყანაში? მარიამ, ზარდი სტატისტიკა 2022 წელს ყატარში დაგეგმილ FIFA-ს მსოფლიო ჩემპიონატს უკავშირდება. 2010 წლიდან მას შემდეგ, რაც ჩემპიონატის დრო და ადგილი დაანონსდა, ყატარში ყველაზე მეტი შრომითი მიგრანტი ჩავიდა, რათა ადგილზე სტადიონის ინფრასტრუქტურა მოწყობილიყო. თუ 2003 წელს მოსახლეობის რაოდენობა 700,000-ზე ნაკლები იყო, 2016 წელს ყატარის მოსახლეობის რაოდენობამ 2.5 მილიონს მიაღწია. ყატარს კი ერთი პოზიციას დასავლეთ საჰარა ჩამორჩება, სადაც მოსახლეობა გასული საუკუნის შემდეგ 5.39%-ით არის გაზრდილი. ზრდის ტენდენცია ამ მიმართულებით ჩრდილო-დასავლეთ აფრიკის ამსადავო ტერიტორიაზე ლტოლვილების რაოდენობის ზრდას უკავშირდება. საჰარაში ცხოვრებისთვის მსურველებს ფულს, სხვადასხვა სუბსიდიებს და საგადასახადო შეღავათებს თავაზობენ. ბიზნეს ინსაიდერის რეიტინგში კი მე-4 ადგილზე კუნძული სენტ-მარტინია, რომელიც ნიდერლანდებს ეკუთვნის. კუნძულზე მოსახლეობის რაოდენობა 1950 წლიდან დღემდე 4.79%-ით გაიზარდა. ეს კუნძული მსოფლიოში ცნობილია თავისი სანაპიროებით და შემოსავლის ძირითად წყაროდ ტურიზმი მიიჩნევა. ყოველწლიურად სენტ-მარტინს მილიონზე მეტი ტურისტი სტუმრობს, რამაც მოსახლეობის რაოდენობის ზრდაც გამოიწვია. ხუთეულს კი ქუვეითი ასრულებს, რომლის მოსახლეობაც გასული საუკუნის შემდეგ 4.76%-ით არის გაზრდილი. მიზეზად კი სამუშაო ძალის იმპორტი სახელდება. ანკა, თუ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რომელი ქვეყნების შრომითი მიგრანტები მიმართავენ ყველაზე ხშირად ქუვეითს? მარიამ, ყველაზე ხშირად ქუვეითს ინდოეთიდან, შრი-ლანკიდან, ბანგლადეშიდან და ფილიპინებიდან სამუშაო საძიებლად წამოსული მიგრანტები მიმართავენ, რომლებიც ქუვეითში ძირითადად მომსახურების და სამშენებლო სექტორებში არიან დასაქმებულები. მოსახლეობა ასევე გაიზარდა იორდანიაშიც, სადაც ზრდამ 4.36%-ით შეადგინა. 2015 წლებში იორდანიის მოსახლეობა 87%-ით გაიზარდა. იორდანიას კი ისეთი ქვეყნები მოსდევს, როგორებიცაა მაიოტა, ჯიბუტი, ბაჰრეინი, სენ-მარტენი. ეს რაც შეეხება იმ ქვეყნებს, რომელთა მოსახლეობაც ყველაზე მეტად 1950 წლის შემდეგ გაიზარდა, ხოლო რომელი ქვეყნების მოსახლეობა შემცირდა გასული საუკუნიდან მოყოლებული, ამის შესახებ კი უკვე მეტ ინფორმაციას დარწმუნებული მარიამ ადამიანმა. ვისაუბრებ, დღეს დედამიწის მოსახლეობა 7.7 მილიარდ ადამიანს შეადგენს. ლტოლვილების კრიზისის, დასაქმების შესაძლებლობების სრულებების, ომისა და გვალვების გავლენით ზოგიერთ ქვეყანაში მოსახლეობის რაოდენობა სწრაფად იმატებს, ზოგან კი იკლებს. თუ კი სტატისტიკას გადავხედავთ, მოსახლეობის ზრდის ყველაზე დაბალი მაჩვენებელი და ამავდროულად კლება საშუალოდ -1.51%-ით წყნარ ოკეანეში მდებარე კუნძულოვან სახელმწიფოში, ნიუ-იორკში და
დაფიქსირდა ნიუ-იორკის მოსახლეობა მრავალრიცხოვანი არასდროს ყოფილა, თუმცა 1960 წლიდან 5000-დან 1600-მდე შემცირდა მოსახლეობა. მიზეზად მიგრაციას სახელდება ნიუ-იორკის მოსახლეობის უმრავლესობა ახალ ზელანდიაში მიდის სამუშაოდ, ამიტომ ნიუ-იორკის მოქალაქეები ავტომატურად ახალი ზელანდიის მოქალაქეებიც არიან. ანალოგიური მიზეზებით ტოვებენ ადამიანები ტოკელაუს და საცხოვრებლად სამოაში და ახალ ზელანდიაში ნაწილდებიან, ამიტომაც მოსახლეობის კლების სტატისტიკაში 0.21%-ით სახელდება ქვეყანა. აქვე ანუკა შენ დაასახელე, რომ ადამიანთა უმეტესობა უკეთესი ცხოვრებისა და სწორედ მომავლის შექმნის მიზნით თანხმდება ემიგრაციას და ტოვებს სამშობლოს. თუმცა რეიტინგში მოხვედრილი ქვეყნების შემთხვევაში თუ გვაქვს მიზეზად, მაგალითად ბუნებრივი კატასტროფების შედეგად ქვეყნის დატოვების შემთხვევები გასახელდება. ასეთი შემთხვევებიც არის და მაგალითად მონსერატში ზუსტად 1995 წელს დაცალა მოსახლეობამ ტერიტორია. კატასტროფული კლების მიზეზი კი ვულკანის გააქტიურება გახდა, რომელმაც კუნძულის 2/3 განადგურა, ხოლო მონსერატში მოსახლეობის ზრდის მაჩვენებელი -1.42%-ია. ქვეყნები მოსახლეობის ზრდის დაბალი მაჩვენებლით ამ სტატისტიკაში მეოთხე ადგილზე სახელდება ვატიკანი, სადაც ძირითადად მღვდლები და მონაზვნები ცხოვრობენ, შეფეთება კი უკიდურესად შემცირებულია. ემიგრაციის მიზეზით მცირდება ადამიანების რაოდენობა ბულგარეთშიც, თუ კი ევროკავშირის მასშტაბით გადავხედავთ ქვეყნებს, შეიძლება ითქვას, რომ აქ ყველაზე დაბალია საშუალო ხელფასი და პენსია, ხოლო 40% სიღარიბის ზღვარზეა ამ ტერიტორიაზე, ამიტომაც მოსახლეობის ზრდის მაჩვენებლით 0.6%-ით ის რეიტინგის ხუთეულშია. ემიგრაცია და დაბალი შობადობა მიზეზი მოსახლეობის კლების ლატვიაში და ლიტვაშიც. ანუ კვლევის თანახმად სასახარო უმეტესობა მოსახლეობა ემიგრაციის გამო ტოვებს სამშობლოს. თუმცა აქვე აღნიშნოთ, სად მიდიან ისინი და რომელ ქვეყანას ანიჭებენ ემიგრანტები უპირატესობას. მოსახლეობის უმეტესობა ანუკა საკუთარი ქვეყნიდან დიდ ბრიტანეთში გადადის და იცვლის საცხოვრებელ ადგილს, ამიტომაც ამ ქვეყნებში შობადობის მაჩვენებელიც დაბალია და ბავშვების უმეტესობა საზღვარგარეთ იბადება, მათ შორის უნგრეთის მოსახლეობაც. გარდა ამისა, წლების განმავლობაში 1950 წლიდან დღემდე არ შეცვლილა მოსახლეობის რაოდენობა ხორვატიაში. მონაცემების თანახმად 2015-დან 2017 წლამდე ქვეყანამ დაახლოებით 200,000 ადამიანი დაკარგა, ანუ დატოვა ტერიტორია, რაც შეეხება უკვე საქართველოს. ბიზნეს ინსაიდერის ცნობით 1950 წლის შემდეგ საქართველოს მოსახლეობის ზრდის მაჩვენებელი 0.18%-ია. ამის ერთ-ერთ მიზეზად საბჭოთა კავშირის დაშლის შედეგად საზღვარგარეთ მილიონზე მეტი ქართველის ემიგრაცია სახელდება, სხვა მიზეზად კი სელექციურ აბორტსაც ასახელებენ. მნიშვნელოვანი თემა არის, რომელიც გაგრძელებაც ალბათ კიდევ შეიძლება, მათ შორის აბორტებთან დაკავშირებით და ალბათ ქვეყნისთვის ერთ-ერთი სტრატეგიული თემაც უნდა იყოს. მადლობა ანუკას და მარიამის მიმოხილვისათვის. ჩვენ კი ახლა ამინდის პროგნოზის დრო გვაქვს, გარემოს ეროვნული სააგენტო გვაწვდის ტრადიციულად ინფორმაციას და მათივე ცნობით ამინდი გამპრობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი შედარებით ცივი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, დღის მეორე ნახევრიდან იქნება ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, აღმოსავლეთ საქართველოში კი ზოგან შესაძლოა იყოს სიტყვაც, იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარიც. სოხუმში 29 გრადუსი იქნება, ბათუმსა და ქობულეთში 28, ქუთაისში 31, ქუთაისსა და ზუგდიდში 29 გრადუსი, ოზურგეთში 31 გრადუსი დაფიქსირდება, ონში 28, გორში 31 და ცხინვალში 30 გრადუსია ნავარაუდები. დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა მოსალოდნელი მარნეულში და 34 გრადუსი, რუსთავში 35, ახალციხესა და ბორჯომში 29, ბაკურიანში 22, ახალქალაქში 25, სტეფანწმინდაში 20 და თელავში 33 გრადუსი. თბილისს რაც შეეხება დღის განმავლობაში მოიმატებს ღრუბლიანობა, დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს ხანმოკლე წვიმა ელჭექით და იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარიც, ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა კი 33 გრადუსი იქნება. მოკლედ, ვიდრე სახრიდან გახვალ, დედაქალაქის ცენტრში გადაადგილების მოკლე განახლებული ინსტრუქტაჟიც უნდა შემოგთავაზოთ. ჩინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, დღეიდან მომდევნო 200 დღის განმავლობაში მტკვრის მარჯვენა სანაპიროდან თამარ მეფის გამზირის მიმართულებით არსებული პანდუსის სრული რეაბილიტაცია იწყება და გადაადგილების მიმართულება იცვლება 11 საათიდან შედის ეს ძალაში და აუცილებლად უნდა გაითვალისწინოთ, თუ სამსახურში მიასწარეთ უკან დაბრუნებისას მაინც მტკვრის მარჯვენა სანაპიროდან თამარ მეფის გამზირის მიმართულებით არსებულ პანდუსზე საავტომობილო მოძრაობა იქნება ორმხრივად დაკეტილი. მარჯვენა სანაპიროზე ვახუშტის ხიდიდან ჩამომსვლელი პანდუსიდან თამარ მეფის ხიდის მიმართულებით გზის სავალი ნაწილის ერთ სამოძრაო ზოლში ავტომანქანების გადაადგილება იქნება შეზღუდული.
სადგურის მოედნიდან მომავალ ავტომობილებს რაც შეეხება თამარ მეფის ხიდის გავლით ისინი მარჯვენა სანაპიროსაკენ მოძრაობას გმირთა მოედნის გავლით ეგრეთ წოდებული ლაგუნა ვერეს მიმართულებით გააგრძელებენ. მარჯვენა სანაპიროდან ვაკის და საბურთალოსკენ მოძრავი ავტომანქანები ისარგებლებენ ეგრეთ წოდებული ლაგუნა ვერეს მიმდებარე ტერიტორიის გავლით გმირთა მოედანზე არსებული პანდუსებით. ამ სარემონტო სამუშაოების დროს ასევე გზის ამ მონაკვეთზე საავტომობილო მოძრაობას დაარეგულირებს საპატრულო პოლიციის თანამშრომელთა ჯგუფები და შესაბამისად დახმარებისთვის მათაც შეგიძლიათ მიმართოთ ტრადიციულად. ამ ვიდეოგრაფიკას კი სულ მალე ნახავთ ჩვენს Facebook გვერდზე და დილის ინსტრუქტაჟისათვის მე მგონი საინტერესო და მნიშვნელოვანი ინფორმაცია იქნება. მოკლედ ასე ვიწყებთ დღევანდელ დღეს 11 საათიდან შედის ეს ცვლილებები ძალაში დღეიდან მომდევნო 200 დღის განმავლობაში მოკლედ შეცვლილი იქნება საავტომობილო გადაადგილება დანარჩენზე ცოტა მე კიდე გავაახლებთ ინფორმაციას და სხვათაშორის დღეს გვეყოლებიან თბილისის მერის წარმომადგენლები უბრალოდ იმ კომპანიის წარმომადგენლები რომლებიც სწორედ თბილისის დაქსელვასთან დაკავშირებით კვლევას ატარებდნენ თითქმის 1 წლის განმავლობაში და სამოვლო გეგმებზე შევძლებთ საუბარს. ახლა სარეკლამო პაუზა გველდება და პირველ სტუმარს უმასპინძლებთ სულ რამდენიმე წუთში. თეთრულზე ზაფხულის სეზონი გაიხსნა. როგორც მთის კურორტების განვითარების კომპანიაში ამბობენ, სვანეთში არსებული კურორტი თეთრულდი პირველად უმასპინძლებს ვიზიტორებს წელს ზაფხულში. ასე ოფიციალურად დამსვენებლებს აქ საوارზლის ტიპის ოთახი საბაგირო დახვდებათ, რომელიც ყოველდღიურ რეჟიმში 10-დან საღამოს 5-ის ნახევრამდე იმუშავებს. რა დახვდება დამსვენებლებს როგორც სვანეთში, ასევე დანარჩენ კურორტებზე და რა ინფრასტრუქტურული სიახლეები არის დაგეგმილი ამაზე სტუმართან ერთად მარიამ ადამიანმა უნდა ისაუბროს. მარიამ დილა მშვიდობისა, რომ სეზონი გახსნილია ბაკურიანში და გუდაურშიც. მთის კურორტების განვითარების კომპანიის ინფორმაციით კი აუცილებელია პოპულარიზაციის მიზნით ზამთრის კურორტები 4 სეზონიანი გახდეს. ამ მიმართულებით კურორტზე მოწყობილია ინფრასტრუქტურა და იგეგმება დამატებით პროექტების განხორციელებაც. გარდა ამისა, რამდენად შეეხო რუსული ტურისტული ემბარგო მთის კურორტებს, რაოდენობის არალზეა საუბარი და როგორ აპირებს მის დაკომპენსირებას მთის კურორტების განვითარების კომპანია. მოკლედ ყველა არსებულ თუ დაგეგმილ სიახლეზე და სტრატეგიულ ნაბიჯებზე სასაუბროთ მთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელს თამაზ გამცემლიძეს უმასპინძლებთ პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა, მადლობა ჩვენთან ერთად ხართ. მოკლედ დავიწყეთ როგორ ხდება მთის კურორტები ზაფხულის ტურისტულ სეზონს, რას ვახვედრებთ ტურისტებს და რა გამოწვევების წინაშე ვართ უკვე მიმდინარე წლის ზაფხულში. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის და მივესალმები მაყურებელს. სიახლეები ბევრი გვაქვს ყველა კურორტზე. სათითაოდ რომ ვიუყვეთ ასე პირველი ყველაზე დიდი სიახლე რაც გვაქვს გუდაურში არის კობის საბაგირო გონდოლის ტიპის, რომელიც ჩართული იქნება მთელი ზაფხულის განმავლობაში და ძალიან საინტერესო სანახაობა არის, როდესაც ერთი მხრიდან ინვარწვეს უყურებთ და მეორე მხრიდან ულამაზესი ხედები გაქვს. ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს ყველა მოლოდინს გადააჭარბა, იმდენი ტურისტი სტუმრობს უკვე და შეიძლება ითქვას ალბათ ივლისის ბოლომდე ბევრად უფრო მეტად გადავასწრებთ იმ შედეგს, რაც ჰქონდა 2017 წელს, იმიტომ რომ უკვე გულისხმობ პირველ მონაკვეთს. შარშანა არ მუშაობდა გუდაურში საბაგიროები, იმიტომ რომ მიდიოდა ახალი საბაგიროების მშენებლობა და ამიტომ ვადარებთ 2017 წლის მონაცემს. თუმცა ვიდრე დანარჩენ კურორტების სიახლეებზე გადავთ, აქვე მინდა გითხოთ თქვენ ტურისტების რაოდენობა ახსენეთ და რამდენად შეეხო რუსული ტურისტული ემბარგო ტურისტების რაოდენობას და რა პროცენტული წილი იყო ამ შემთხვევაში რუსები. იცით რა, მან ძალიან ბევრი სხვადასხვა დათვლა არსებობს, ჩვენ თვლით მოიხსენებათ ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის მოთხილამურე ტურისტი, მაქსიმალური რაოდენობა, თუმცა რა თქმა უნდა ისედაც უბრალოდ დასათვალიერებლადაც ერთი დღით ამოდის არა მოთხილამურე ტურისტიც, მაგრამ ძირითადად ჩვენი აქცენტი არის მოთხილამურე ტურისტებზე და ამიტომ რო ვთქვა, ახლა ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებას რაღაცას ისე ველოდებით, არა ალბათ ის ზრდა, რაც დაგეგმილი გქონდა მომავალ წლებში შეიძლება იმ ტემპით აღარ წავიდეს. თუმცა რა თქმა უნდა, ბაზრის დაახლოებით 25% იყო
საშუალოდ რუსი ტურისტი. ალბათ ეს ამას უფრო მეტად შეიძლება სასტუმროებმა იგრძნონ ეს, თუმცა ყველანაირად ვცდილობთ ჩვენ ისედაც დივერსიფიცირებული იყო მაქსიმალურად ჩვენი სახეობა, ასე ვთქვათ, მაგრამ ეხლა კიდევ უფრო მეტად ვცდილობთ რომ მოვახდინოთ დივერსიფიკაცია. მაგალითად შემიძლია ახლა მოვიყვანო ის, რომ კორეაში გქონდა ძალიან წარმატებული ვიზიტი ტურიზმის ადმინისტრაციასთან და სათხილამურო ფედერაციასთან ერთად შევხვდით 80-მდე სააგენტოს, რომლებიც დაკავებული არიან ტურისტების მომსახურებით. შევხვდით ასევე მათ სათხილამურო ფედერაციას და საქართველოს სათხილამურო ფედერაციამ და კორეის ფედერაციამ გააფორმეს მემორანდუმი ურთიერთთანამშრომლობაზე. კორეას ძალიან დიდი სათხილამურო ბაზარი აქვს. რას გულისხმობთ მემორანდუმი, რომელიც გაფორმდა? მემორანდუმი გულისხმობს ეს არის ფედერაციების შორის და ეს გულისხმობს თანამშრომლობას სპორტულ აქტივობებში. რა ვიცი, ალბათ მომავალში ჩამოვლენ მათი სპორტსმენები ვარჯიშებენ ჩვენთან, გავაცვლით გამოცდილებას. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ დამსვენებელმა როდესაც იცის, რომ პირობითად მისი გუნდი შეიძლება ვარჯიშობდეს რომელიმე ქვეყანაში, ეს რა თქმა უნდა უფრო მეტი სტიმულია, რომ ისინი ქვეყანაში წავიდეს და რაც შეეხება მესტიას, თეთრნულს, რა ხდება? დავასრულებ გუდაურზე, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული პროექტი კეთდება კოფში ანტისაზღვავო სისტემების, რომელიც პრაქტიკულად დაწყებულია უკვე ძალიან დიდი სამუშაო გაკეთდა, ძალიან ბევრი ექსპერტი ყავდა, რომლებიც დაგეგმილ პროექტს აფასებდნენ, რისკებს აფასებდნენ და ეხლა შეიძლება ითქვას, რომ ვართ უკვე იმ ეტაპზე, როდესაც სულ მალე ჩვენ შევძლებთ მშენებლობის დაწყებას და ეს იქნება იმედი მაქვს უნიკალური სისტემა, როდესაც ერთი ოთახიდან არის შესაძლებელი მთელი ხეობის მართვა და ეს იქნება რა თქმა უნდა პირველი ეტაპი დროთა განმავლობაში ეს ალბათ რაღაც უფრო დახვეწას საჭიროებს, როდესაც უკვე რეალურად მუშაობაში ნახავ ახალ სისტემას, მაგრამ ეს იქნება ძალიან თანამედროვე და ძალიან რაც კი შეიძლება გაკეთებულიყო ალბათ ყველაზე უკეთესი გამოსავალი ზვავიან ხეობაში, როდესაც კოპი ქვია. რაც შეეხება დანარჩენ კურორტებს? დანარჩენ კურორტებზე თეთრნუდი გავხსენით წელს პირველად და ძალიან გახარებულები ვართ და დარწმუნებულები ვართ, რომ ეს საუკეთესო ადგილი, საყვარელი ადგილი გახდება ტურისტებისთვის, იმიტომ რომ იქაც მოგეხსენებათ მყინვარია და არაჩვეულებრივი ხედები არის და ძალიან კარგ გარემოში შეძლებენ ტურისტები დასვენებას. რა თქმა უნდა, ჰატვალი უკვე ბევრი წლებია ფუნქციონირებს და წელსაც გამოირჩევა ტურისტების სიჭარბით და შეიძლება ითქვას, რომ სვანეთი თუ რომელიმე კურორტი ყველაზე მეტად ახლოს არის 4 სეზონიანობასთან, ეს არის სვანეთი, იმიტომ რომ შეიძლება უკვე ითქვას, რომ წლის ნებისმიერ დროს თანაბრად დატვირთულია სვანეთი ტურისტებით. გოდერძის კურორტზე თუ შეგვიძლია იგივე ვთქვათ? გოდერძის კურორტზე სამწუხაროდ ამ წუთას ყველაზე ნაკლებად შეიძლება 4 სეზონიანი უწოდოთ. პირველ რიგში ეს ადრეც თქვი, რომ გზის პრობლემა არის, თუმცა დაწყებულია სამუშაოები და დარწმუნებულია, რომ უახლოეს წლებში გოდერძიც ჩაებმევა 4 სეზონიან ფერხულში და ისე აუცილებლად სანახავი ადგილი არის. ინფრასტრუქტურის სიახლეები გასაგებია, თუმცა რა გამოწვევები შეგვიძლია რომ დავასახელეთ ლოთ უკვე მიმდინარე წელს, რომელიც აი ამ ზაფხულს იკვეთება და რომელიც შესაძლოა გამოვასწორდეს და დაიძლიოს უკვე 2019 წლის ზამთრისთვის. ისიც რა ძალიან ბევრი მასშტაბური პროექტი არის და გეგმილი გამოწვევებთან საბრძოლველად, არის ჩვენი ერთ-ერთი მთავარი პრობლემა არის საცობები მაღალ სეზონზე და ვფიქრობთ, რომ რამოდენიმე წელიწადში სრულად შევძლებთ ამ პრობლემის დაძლევას. სხვადასხვა კურორტზე სხვადასხვა გამოსავალი არის ნაპოვნი და პრინციპში ყველგან არის გამოსავალი ნაპოვნი და ყველგან დაწყებული არის ქმედება. იგივე ბაკურიანში, იგივე გუდაურში, ბაკურიანში ცოტა სხვა გადაწყვეტა მოხდა, იქ დაემატა საავტომობილო მაგისტრალები და შენდება პარკინგები, როდესაც ჩვენ უფრო მეტად შევეცდებით, რომ გადავიდეთ მუნიციპალური ტრანსპორტის სარგებლობაზე და
ამის მეშვეობით გავტვირთოთ ვაკურიანი. გუდაურის შემთხვევაში ალბათ დამონტაჟდება ახალი საბაგირო, რომელიც საკმაოდ რთული, საპოვნელი იყო წერტილი და უკვე მგონია რომ შევთანხმდით ჩვენ რა მარშრუტზე გაივლის ეს საბაგირო. ქვედა სადგურზე მოეწყობა დიდი ავტოპარკინგი და გუდაურში ვეცდებით ყველანაირად რომ დამსვენებელი ავიდეს საბაგიროთი მოხდეს პირდაპირ სასრიალო და საცხოვრებელ არეალში და ამით გამტვირთოთ გუდაურის მოძრაობა. ანუ რას ვახვედრებთ რომ შევაჯამოთ 2019-20 წლის ზამთრის სეზონზე მთის კურორტებს? ვახვედრებთ ყველგან, მაგალითად გუდაურში და ბაკურიაში ვახვედრებთ ველობილიკებს, რომელიც უკვე ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს, 5 კილომეტრი ტრასა არის გუდაურში, 6 კილომეტრი ველობილიკი არის ბაკურიანში. ვახვედრებთ მთის ციგას, ზაფხულის ციგას, ტოპოგარს, რა ვიცი, ბევრნაირად ეძახიან ხოლმე და ასევე უკვე ძალიან უყვარს დამსვენებელს. ვახვედრებთ არაჩვეულებრივ ხედებს და ვახვედრებთ ყველა იმ კომფორტს, რაც შეიძლება კონდეს ტურისტის კურორტზე. გვაქვს რა თქმა უნდა კიდევ გამოწვევები, რომელიც უახლოეს წლებში გვაქვს გამოსასწორებელი. კონკრეტულად უკვე გადაღებული არის მსხვილი წერტილების პრობლემა, რომელიც ბევრი სხვადასხვა ალტერნატივა შეიძლება გამოძებნილ იქნას და მორგებული ქართულ რეალობაზე. ეს არის სხვა კურორტებზე რა თქმა უნდა უკეთესი ვითარებაა, მაგრამ ეს არის წლებთან ერთად მოტანილი. აი სამწუხაროდ ესე უცბად ვერ ხერხდება ამ პრობლემის მომარება, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ 2-3 წელიწადში ეს პრობლემა წარმოიქმნება. მე შემიძლია თამამად თქვა, რომ საქართველოს კურორტები არ ჩამორჩება ინფრასტრუქტურით არც ერთ ევროპულ კურორტს. პირიქით ყველაფერი გვაქვს ძალიან თანამედროვე, ძალიან კარგი. არის რაღაცა პრობლემები ისეთი, რომლის მომარებასაც შედარებით მეტი დრო სჭირდება, მაგრამ მე ძალიან ოპტიმისტურად ვარ განწყობილი და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად, ძალიან დინამიურად ვითარდება საქართველოს კურორტები და ამას ხელს არაფერი არ შეუშლის. თქვენ ახსენეთ სამხრეთ კორეა და ტურისტები ამ ქვეყნიდან კიდევ რომელი ქვეყნებიდან ველოდებით მიმდინარე წელს ტურისტებს თუ შეგიძლიათ რომ მითხრათ? იცით რა, ველოდებით და უკვე ყავს ძალიან ბევრი უკრაინიდან, პოლონეთიდან, ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან ძალიან გაზრდილი არის ევროპის წილი ჩვენს კურორტებზე. ასევე აქტიურად მუშაობთ ლონდონში, ჰელსინკში, ჩინეთში. ძირითადი ენერგია ჩვენ მიმართული გვაქვს ის დივერსიფიცირებაზე, როგორც უკვე თქვი, ეს ბევრი წლებია უკვე ესეა და საკმაოდ დაინტერესება არის დიდი ძალიან საქართველოს. და ბოლოს ერთად გითხავთ, უმასპინძლებს თუ არა საქართველოს ზამთრის ოლიმპიურ თამაშებს? ოლიმპიურ თამაშებზე ამ პროცესს ვერ გეტყვით, ამ პროცესს კვლევას ვაკეთებ ჩვენ საკმაოდ მასშტაბურს. როდის ჯობია რომ ჩატარდეს საქართველოში ოლიმპიადა და რა აქცენტები უნდა გავაკეთოთ, თუმცა შემიძლია ვთქვა, რომ მასპინძლობთ 2023 წლის მსოფლიო ჩემპიონატს, ის სამუშაოებიც უკვე დაწყებული არის, ძალიან აქტიურად მუშაობთ სათხილამურო ფედერაციასთან ერთად და მადლობა მინდა მათ უთხრა, ასევე ამ მიმართულებით ჩამოყვანილი ყავდა ახლა დამოუკიდებელი ექსპერტები ცოტა ხნის წინ, მანამდე საერთაშორისო სათხილამურო ფედერაციის წარმომადგენლები ძალიან კმაყოფილები არიან დაგეგმილი პროექტებით და შესრულებული სამუშაოებით. კვლევის შედეგები როდის იქნება? კვლევის შედეგებს ველოდებით ალბათ აგვისტოში გვექნება უკვე შედეგები და გაგაცნობთ. ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. თამას გამცემლზე მთის კურორტების განვითარების კომპანიის ხელმძღვანელს მასპინძლობთ და საუბრობთ თუ რა ინფრასტრუქტურული სიახლეები არის დაგეგმილი მთის კურორტებზე და რა გამოწვევების წინაშე ვართ მიმდინარე წლის ზაფხულში და ზამთარში. მადლობა მარიამ შენ და მადლობა ბატონ თამას საუბრისათვის. ჩვენ კი ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, კიდევ ერთი თემა გვაქვს თქვენთვის. Amazonis Prime Days აქციის დასრულებამდე სულ რამდენიმე საათია დარჩენილი. ორდღიანი პერიოდი, როდესაც უმსხვილესი ონლაინ ვაჭრობის კომპანია ნებისმიერი პროდუქტის დღეში მიტანას და ფასტკლებებს თავაზობს 15 და 16 ივლისს მიმდინარეობდა. ლევან თაღიაშვილის სიუჟეტში ვნახავთ, რომელ პროდუქტებზეა წელს ყველაზე დიდი ფასტკლება და როგორი იყო გასული წლის აქციის მაჩვენებლები.
2018 წელს Prime Day-ის აქცია Amazon-ისთვის ძალიან პროდუქტიული გამოდგა, რადგან კომპანიამ ჯამში 100 მილიონი ერთეულის პროდუქტი გაყიდა და რამდენიმე დღეში 4 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო. მართალია ეს რიცხვები ჩინური Alibaba-ს Single Day-მდე ახლოსაც ვერ მივა, თუმცა Amazon-ისთვის სერიოზულ შემოსავალს წარმოადგენს. ჩინეთში ბაზრის მასშტაბებიდან გამომდინარე მსგავსი ტიპის აქციებისგან მიღებული შემოსავალი დაახლოებით 10-ჯერ მეტია და ამას Alibaba-ს რიცხვებში ადასტურებს. ჩინურმა ინტერნეტ გიგანტმა გასულ წელს ერთ დღეში გაყიდვებიდან თითქმის 31 მილიარდი დოლარი გამოიმუშავა. 2018 წელს აქციაზე ყველაზე გაყიდვადი პროდუქტები, სათამაშოები, პირადი ჰიგიენის საშუალებები, კომპიუტერები და მისი აქსესუარები, ასევე სამზარეულოს მოწყობილობები იყო. მიუხედავად იმისა, რომ ძირითადი ფასდაკლებები Amazon-ის მიერ წარმოებულ პროდუქტებზეა, აქციაში 17 სხვადასხვა ქვეყნიდან 1 მილიონზე მეტი მომწოდებელი მონაწილეობს. რის გამოც არჩევანი ბეროდ უფრო მრავალფეროვანია, ვიდრე Amazon-ის Kindle ან ასისტენტი Echo-ა. შეიძლება ბევრი ადამიანი ფიქრობს, რომ შავი პარასკევი ყველაზე ხელსაყრელი პერიოდია შოპინგისთვის. თუმცა სტატისტიკის მიხედვით Prime Day-ის დროს ფასები 70% უფრო მომგებიანია. Prime Day 2019 15 და 16 ივლისს მიმდინარეობდა ამერიკაში და მის დასრულებამდე რამდენიმე საათი გადარჩა. როგორც უცხოური მედია წერს, წელს განსაკუთრებული შეთავაზებების ნუსხაში Amazon-ის Echo Show-ი, Kindle, iPhone 7, მულტიფუნქციური კომბაინი თქვენი სამზარეულოსთვის, Apple-ის უკაბელო ყურსასმენები და სხვადასხვა ნივთია, რომელსაც Amazon.com-ზე შეხვდებით. რაც ყველაზე მთავარია, ამ ნივთებს თქვენ შეკვეთიდან მხოლოდ ერთ დღეში მიიღებთ. Amazon-ი თამაშის წესებს თავიდან ბოლომდე ცვლის. ისინი ცდილობენ მწარმოებლიდან მომხმარებლამდე ნივთები უმოკლე სიგზით მიიტანონ. კომპანია ცვლის მომხმარებლის მოლოდინებს და მას საგრძნობლად აუმჯობესებს. მომხმარებლები ჩვენგან პერმანენტულ სწრაფი მიტანის სერვისით თხოვენ. ჩვენი სამსახურით სწორედ ამის უზრუნველყოფაა. ჩვენი შემოსავლების ძირითადი ინვესტირება ინფრასტრუქტურასა და ტრანსპორტირებაში ხორციელდება, რათა ერთდღიანი მიტანის სერვისი მალე ჩვეულებრივი ნორმა გახდეს Prime სერვისის მომხმარებლებისთვის. Amazon-ი მხოლოდ Prime აქციებით არ ცდილობს მიტანის პერიოდის შემცირებას და დიდი ხანია დრონებით მიტანის სერვისს აანონსებს. რაც ინტერნეტ ვაჭრობის გიგანტს, რომლის ამჟამინდელი ღირებულებაც 995 მილიარდი დოლარია, მილიონობით ახალ მომხმარებელს მოუტანს. ეკონომიკური საქმიანობის წახალისების მიზნით 2015 წლიდან დღემდე ეგრეთ წოდებული მთის კანონით გათვალისწინებული საგადასახადო შეღავათებით 300-ზე მეტმა საწარმომ და 20,000-ზე მეტმა პირმა ისარგებლა. ანეკლიის ფესტივალი ბიუჯეტიდან 2,559,600 ლარი დაფინანსდება. თბილისში ახალი 18 და 24 მეტრიანი ავტობუსების შემოყვანა და მიკროავტობუსების პარკის განახლებაა დაგეგმილი. მარკეთილში მრავალფუნქციური საზოგადოებრივი ცენტრის ასაშენებლად კი 11 მილიონი დაიხარჯება. ბიზნესი ახლებებით დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. ქუთაისის შემუვლითი სამტრედიის გზის ახალი ორზოლიანი მონაკვეთის მშენებლობა მომავალი წლის ბოლომდე დასრულდება. მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით ახალი ორი ზოლის აშენებით ქუთაისის შემუვლითი სამტრედიის გზაზე მოძრაობა ორივე მიმართულებით ცალმხრივი გახდება. ჩქაროსნული ავტომაგისტრალის სხვა მონაკვეთებისგან განსხვავებით, ამ გზის მშენებლობამ სახელმწიფო ბიუჯეტიდან არის სრულად დაფინანსებული. პროექტის ჯამური ღირებულება კი 200 მილიონ ლარს აჭარბებს. ძალიან კარგია, რომ მშენებლობა მიდის ვადების დაცვით და უკვე 2020 წლის მეორე ნახევარში ორივე მონაკვეთის დიდი ნაწილი იქნება დამთავრებული, რაც ძალიან შეამცირებს მანძილს და ამავე დროს რა თქმა უნდა მოძრაობას გახდის უფრო უსაფრთხოს. ამასთან ერთად უკვე მზადდება ტენდერები დარჩენილ მონაკვეთებზე და აქედან გამომდინარე უკვე შესაძლებელია ითქვას, რომ 2020 წლისთვის ჩვენი ავტომაგისტრალი, რომელიც მთავარი პროექტია ჩვენი ინფრასტრუქტურის განვითარების, იქნება სრულ რეჟიმში. ტენდერი ისე ავაგეთ, რომ ქართულ კომპანიებს ქონოდათ მეტი შესაძლებლობა ამ პროექტში მიეღოთ მონაწილეობა და 4-დან 3 ლოდზე ქართული კომპანია მუშაობს. ძალიან კარგი პროგრესი გვაქვს. უკვე შემდეგი წლისთვის მთლიანად ეს გზა იქნება დასრულებული. შესაბამისად ქუთაისში შევლის გარეშე შევძლებთ ამ მონაკვეთზე გზაურობას. ზემო ოსიაურის ჩუმათელეთის გზის მშენებლობა კი ინტენსიურ რეჟიმში გრძელდება. ისე მთავრობის ადმინისტრაციის ინფორმაციით 14 კილომეტრიანი გზის პროექტი ორ მონაკვეთად არის აქ დაყოფილი. პირველ მონაკვეთზე სამუშაოები ვადების შესაბამისად სრულდება და მეორე მონაკვეთზე შეჩერებული სამუშაოების გასაგრძელებლად მსოფლიო ბანკთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ზემო ოსიაურის ჩუმათელეთის გზა ერთ-ერთი ურთულესია და ის რამდენიმე გვირაბსა და ხიდს მოიცავს. ის გვერდსუვლის ხაშურს, სურამს, ჩუმათელეთს და რიკოთის გვირაბთან მივა პირდაპირ. ეს
ეს გზა ნაგარაზემო-ოსიაურის გზის გაგრძელება უნდა გახდეს, რომელიც უკვე აშენებული 5 კილომეტრიანი გზა არის და ექსპლუატაციაში ამ პროექტის დასრულების შემდეგ შევა. პროექტის ფარგლებში 4-ხსოვიანი ცემენტ-ბეტონის გზა, 21 ხიდი, 5 გვირაბი, რკინაბეტონის მიწისქვეშა გასასვლელები, ასევე წყალგამტარი მირები და სადრენაჟის სისტემები შენდება. დედაქალაქში საზოგადოებრივი ტრანსპორტის ფასი გადაიხედება, ამას თბილისის მერის სატრანსპორტო რეფორმა ითვალისწინებს. გაიზრდება თუ შემცირდება 80-50 თეთრიანი მგზავრობა მოსახლეობისათვის. ამის თქმა თბილისის მერიაში ჯერ უჭირთ. ცნობილია ის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ბილეთები ინტეგრირდება და თუ დღეს ავტობუსის და მეტროს ბილეთის შეძენის შემთხვევაში მეორე მგზავრობა საათნახევრის განმავლობაში უფასოა, იგივე გავრცელდება ეს მიკროავტობუსის მგზავრებისთვისაც. დღეს ჩვენ გვაქვს ინტეგრირებული გადახდის სისტემა ავტობუსებში და მეტროში, რაც იმას ნიშნავს, რომ თუ თქვა ავტობუსში გადაიხადა მგზავრობის საფასური, საათნახევარი გადაჯდომის შემთხვევაში მეტროში არ იხდის. ამ საათნახევრიან უფასო გადაჯდომაში ჩაერთვება ასევე მიკროავტობუსი, რაც იმას ნიშნავს, რომ ერთი გადახდით უკვე 3 სახეობის საზოგადოებრივ ტრანსპორტში შევძლებთ მგზავრობას. დეტალური გაანგარიშება ჯერ არ არის გაკეთებული, მაგრამ შემიძლია გითხრათ ერთადერთი რამ, რომ საზოგადოებრივ ტრანსპორტში დღეს რა თანხაც იკრიბება მგზავრებიდან, იგივე თანხა მოიკრიბება მომავალშიც. ანუ არ მოხდება უფრო მეტი თანხის ამოღება მგზავრებიდან, ვიდრე ეს ხდება დღეს. ანუ დაიწერს ტარიფი თუ აიწერს? საშუალო, ნახეთ, ეხლავე გეტყვით, მოხდება შეწონილი ტარიფის განსაზღვრა, რომელზეც ჯერ არავინ არ ვართ მზად რომ თქვათ რა მოუვა ამ ციფრებს. გარდა ბილეთების ინტეგრირებისა, ცნობილი გახდა ისიც, რომ თბილისში არსებული ყვითელი მიკროავტობუსების ჩანაცვლება უნდა მოხდეს. თბილისის მერმა და მისმა მოადგილებმა გუშინ თქვეს, რომ კერძო კომპანია თბილისის მიკროავტობუსთან მოლაპარაკებები მიმდინარეობს. ცნობილია პირველ ეტაპზე მხოლოდ ის, რომ მიკროავტობუსები ასე მრავლად ქალაქში აღარ ივლიან და იქნება მთლიანი სამარშრუტო სქემა, რომელშიც მათ შორის მიკროავტობუსებიც ინტეგრირდებიან. 2011 წელს იქნა მიკროავტობუსები შემოყვანილი და დღეს მათი მდგომარეობა კრიტიკას ვერ უძლებს, არის უმძიმესი და ყველანაირი რესურსები ამ მიკროავტობუსებს ამოწურული აქვს. შესაბამისად, ჩვენ ვაწარმოებთ მოლაპარაკებებს ამ კერძო კომპანიასთან, რომ მოხდეს მიკროავტობუსების ჩანაცვლება და ეს მართლაც ასე იქნება. ჩვენ ამ საქმეს ბოლომდე მივიყვანთ. მიკროავტობუსები ყველამ კარგად იცით ეკუთვნის კომპანიას, კერძო კომპანიას, რომელიც 2011 წლიდან ფლობს რამდენიმე ნებართვას და შესაბამისად ტრანსპორტის რეფორმის ფარგლებში ამ კომპანიასთან გვაქვს ჩვენ წამოწყებული მოლაპარაკებები, იმიტომ რომ რეალურად პრაქტიკულად რეორგანიზაცია უნდა მოხდეს მიკროავტობუსების ნაწილში. თბილისში ქვათაცვენის უბნების კვლევა ჩატარდება. თამარაშვილის ქუჩაზე და რუსთავის გზატკეცილიდან ზემო ფონიჭალისაკენ მიმავალი საავტომობილო მაგისტრალის გასწვრივ ქვათაცვენის უბნების დეტალური საინჟინრო გეოლოგიური კვლევის და პროექტირების სამუშაოების საპროექტო დოკუმენტაციის შედგენისათვის ტენდერი გამოცხადდა. სატენდერო დოკუმენტების მიხედვით წინადადებების მიღება უკვე დაწყებულია და ის 19 ივლისს დასრულდება. შესყიდვის სავარაუდო ღირებულება კი 60,000 ლარია. სატენდერო დოკუმენტაციის მიხედვით დავალების მიზანი არის, რომ დეტალური საინჟინრო გეოლოგიური და ჰიდროგეოლოგიური კვლევის საფუძველზე საინჟინრო გეოლოგიური ანგარიში გაიცეს, რომელშიც მოცემული იქნება ქვათაცვენის მოქმედების თვისობრივი და რაოდენობრივი ანალიზი, მისი შემდგომი დინამიკის პროგნოზირებისათვის. გარდა ამისა, გაიცემა დასკვნები და რეკომენდაციები, რაც საფუძვლად დაედება სათანადო ქვათაცვენის საწინააღმდეგო ღონისძიებების საპროექტო დოკუმენტაციის შედგენას. თბილისის მერიამ მშენებლობის ნებართვის გაცემის პროცესში წყალარინების სისტემის დაერთების სავალდებულო რეჟიმის შექმნაზე იწყებს მუშაობას. ამასთან დაკავშირებით მთავრობის ხდომაზე კახა კალაძემ ისაუბრა. ის აღნიშნავს, რომ მშენებლობის ნებართვის გაცემის დროს კონკრეტულ სამშენებლო ობიექტს უნდა ჰქონდეს წყალარინების სისტემის საკანალიზაციო სისტემაზე დაერთების პროექტი. არ იყო ვალდებულება წინასწარ შეეთანხმებინათ საკანალიზაციო სისტემაზე სამშენებლო ობიექტების დაერთების საკითხი. ეს საბოლოოდ იწვევდა იმას, რომ სხვადასხვა მშენებლობის დროს წყალარინები ერთებოდა არა ამ ქსელზე, არამედ სანიაღვრე სისტემაზე და რაც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა, ეს მტკვარში ჩაედინებოდა, მიუხედავად იმისა, რომ კომპანია GVP-მ დააყენა და გამართული აქვს გაწმენდის სისტემა, კანალიზაცია სანიაღვრეებიდან ჩაედინებოდა მტკვარში, რაც ძალიან მძიმეა.
გლობალიზაციის და სტრატეგიის ესპანურმა ცენტრმა ჭკვიანი ქალაქების მე-6 ინდექსი Cities in Motion 2019 გამოაქვეყნა. ეს რეიტინგი აფასებს მსოფლიოს სხვადასხვა ქალაქების ცხოვრების ხარისხს და განვითარების დონეს. საერთო ჯამში კი რეიტინგი 174 ქალაქს აერთიანებს, სადაც 74 დედაქალაქია. 96 ინდექსის შეფასებით შედგა ეს რეიტინგი და მის სათავეში ლონდონია. ყველაზე ჭკვიანი ქალაქების რეიტინგში მეორე პოზიციაზე ნიუ-იორკია, მესამეზე კი ამსტერდამი. რაც შეეხება თბილისის რეიტინგში 124 ადგილზე მოხვდა. ათეულში კი არიან როგორც გითხარით ლონდონი, ნიუ-იორკი, ამსტერდამი, პარიზი, რეიკიავიკი, ტოკიო, სინგაპური, კოპენჰაგენი, ბერლინი და ვენა. დაცვის პოლიცია კერძო დაცვით კომპანიებს ვეღარ შეამოწმებს. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ახალი მარეგულირებელი დოკუმენტი შექმნა. ეს კი მას შემდეგ, რაც კერძო დაცვითი კომპანიების სარჩელის საფუძველზე საკონსტიტუციო სასამართლომ არაკონსტიტუციურად ცნო დაცვის პოლიციის დეპარტამენტის მიერ ერთდროულად დაცვითი საქმიანობის განხორციელება და კომპანიების კონტროლიც. კანონპროექტის მიხედვით დაცვის პოლიციის დეპარტამენტს კერძო დაცვითი კომპანიების კონტროლის უფლება აღარ ექნება და მარეგულირებლის ფუნქცია საზოგადოებრივი უსაფრთხოების მართვის ცენტრს 112-ს გადაეცემა. 112 გარდა ბაზრის კონტროლისა სამინისტროს ნაცვლად კერძო დაცვითი საქმიანობის ლიცენზიის გაცემასაც უზრუნველყოფს. ერთ-ერთი მოსარჩელე კერძო დაცვის კომპანია გიგანტიც გახლავთ, რომლის საფუძველზეც საკონსტიტუციო სასამართლომ დაცვის პოლიციის მარეგულირებლის და დაცვითი საქმიანობის ფუნქციების გამოჯვნის გადაწყვეტილება მიიღო. გიგანტის ხელმძღვანელი ამბობს, რომ წარმოდგენილი პროექტი ძირეულ ცვლილებებს მაინც არ ითვალისწინებს, შესაბამისად მარეგულირებლის ფუნქციის ერთ-ერთი უწყობიდან მეორესათვის გადაცემით თითქმის არაფერი იცვლება. ნელ სივრცეში რო ადამიანი და მზის ამოსვლას ელოდება და ამ დროს სანთელს აუნთება. აი ეს არის მეტი არაფერი. ძირეულად თუ არ შეიცვალა კანონი, მისი თითოეული განსაკუთრებით საჯარიმო ნაწილებში, ხო, ფინანსურ საჯარიმო ნაწილებში, აზრი არ ექნება აბსოლუტურად არაფერს. ეს ბიზნესის სფერო, დაცვის სფერო, ეს ვერ განვითარდება და არ განვითარდება. ელემენტარულად მოახდინეს რა, ბერკეტი დაცვის სამსახურების ზეწოლის გადაეცა ერთი სამსახურიდან მეორე სამსახურს, რომელიც პრაქტიკულად შედის იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროში და პრაქტიკულად ამით არაფერი არ იცვლება. მე არც გამიკვირდება რომ ის ქვედანაყოფი რომელიც ხავდათ სადამშელო დაცვის პოლიციაში გადაიყვანონ ამ პორტირება მოუხდენონ 112-ში და იგივე პიროვნებმა განახორციელონ ეს მონიტორინგი. თავარი შენიშვნა, რაც კერძო დაცვით კომპანიებს აქვს საჯარიმო სანქციებს უკავშირდება. გიგანტის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ დაცვის პოლიციის საქმიანობა სადამშელო ფუნქციას ატარებდა და შეეძლოთ კომპანიები ელემენტარული ხარვეზების გამო რამდენიმე ათასით დაეჯარიმებინათ. უაზრო ფინანსური ჯარიმებია და საკმაოდ დიდი თანხებია. ელემენტარულად გააჩნია ვის ნებაზე იქნება, ვინც ამოწმებს შემოწმებელის, ხო? შეიძლება ნებისმიერ წერტილ მძიმეზე ხელშეკრულებაში თუ არ მოეწონა 5000 ლარიანი ჯარიმა გამოწეროს. აი რამდენად ნორმალურია ახლა ეს. ამ კანონის საშუალებით ნებისმიერ სამსახურს დავხურავ ნებისმიერ დროს, როცა მექნება სურვილი. ყოველ შემთხვევაში ლიცენზიას გავაუქმებ. იმ მოთხოვნების თანახმად, რაც ამ კანონში წერია. ეხლა ეს ნორმალურია? გასულ წელს კოკაკოლას ახალი ქარხნის მშენებლობა დაანონსდა, რომლის მშენებლობაც კონტრაქტორმა სამშენებლო კომპანია Element Construction-მა სულ ცოტა ხნის წინ დაასრულა. ამჟამად ქარხანა თბილისში მდებარეობს, თუმცა ახალი ქარხნის ექსპლუატაციაში შესვლის შემდეგ თბილისში არსებული საწარმო სრულად ნატახტარში გადაინაცვლებს. სანამ საწარმო ამოქმედება, BMG ჩვენი ეთერის საშუალებით პირველად სწორედ საქმიანი დილის მაყურებელს დაათვალიერებინებს კოკაკოლას ახალ საწარმოს, ჩვენი მასპინძელი კი სამშენებლო კომპანია Element Construction იქნება. ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. კოკაკოლას პირველი ბოთლი საქართველოში 1993 წელს ჩამოისხა. შეიძლება ითქვას, მას შემდეგ დიდი დრო გავიდა, თუმცა ბრენდს ადგილობრივ ბაზარზე განვითარება ნამდვილად არ შეუწყვეტია. ამის ერთ-ერთი მაგალითი კი სწორედ ეს ადგილია. სამშენებლო კომპანია Element Construction-მა ნატახტარში კოკაკოლას ქარხნის მშენებლობა დაასრულა. ეს ის ახალი საწარმოა, სადაც კოკაკოლას ბრენდის ქართველი მესვეურები ტექნოლოგიური სასწაულის მოხდენას აანონსებენ. სამშენებლო კომპანია Element Construction-მა კოკაკოლას ახალი ინოვაციური საწარმოს მშენებლობა უკვე დაასრულა.
პროექტის მასშტაბურობიდან გამომდინარე შეგვიძლია თავისუფლად ვთქვათ, რომ ეს ქარხანა არა მარტო ადგილობრივი, არამედ რეგიონული მნიშვნელობისაა. სამშენებლო სამუშაოებზე უფრო მეტი ინფორმაცია Element Construction-ის მენეჯმენტისგან მოვისმინეთ, რომლის წარმომადგენლებმაც ადგილზე ერთგვარი გიდობა გაგვიწიეს. პროექტირებიდან სამშენებლოს ციკლის ბოლო ეტაპამდე სამუშაოები შეასრულა Element Construction-მა. ეს იყო ჩვენი კომპანიისთვის ერთი მსხვილი გამოწვევა მსოფლიო ბრენდთან თანამშრომლობისა, მაგრამ გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენი კომპანია ფეხს უწყობს მსოფლიოში მიმდინარე ყველა ინოვაციურ სიახლეებს სამშენებლო ინდუსტრიაში და გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვყავს საზღვარგარეთ გადამზადებული კადრები და სწორი მენეჯმენტი, ჩვენ თავი გავართვით ყოველივე ამას წარმატებით, ამ ყველაფერმა საშუალება მოგცა ყოფილიყავით რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტის კოკა-კოლას ქარხნის მშენებლობის ავტორები. სოფლიო ბრენდის კოკა-კოლას ქარხანა, რომლის მშენებლობაც ნატახტარში უკვე დასრულდა 18500 კვადრატულ მეტრ საწარმოო და სასაწყობე შენობას, 760 კვადრატულ მეტრ ქარხნის შიდა საოფისე ფართს, ლაბორატორიასა და სხვა ტექნიკურ ფართებს აერთიანებს. საწარმო სრულიად ადაპტირებულია სპეციალური საჭიროების მქონე პირებისთვისაც. როგორც Element Construction-ის მენეჯმენტი ამბობს, მშენებლობის პროცესში 150 ადამიანი დასაქმდა. მთლიანობაში კოკა-კოლას ქარხანა არის განაშენიანებული 5 ჰექტარ ტერიტორიაზე და ფაქტობრივად მაქსიმალურად გვაქვს ათვისებული თლიანად ეს ტერიტორია. შენობაში მოხდა რკინა-ბეტონის იატაკის მოწყობა, თანამედროვე საწარმოო იატაკის, ეს არის პოლიმერული და ეპოქსიდური იატაკები, რაზეც უნდა მოხდეს ჩამოსხმის ხაზის განთავსება და საზღვაო მეურნეობა. აგრეთვე შენობას გააჩნია დასატვირთი მისადგომები, რომელიც არის გათვლილი დაახლოებით 10 მანქანაზე ერთდროულად, რაც ძალიან დიდი გამტარუნარიანობით აღინიშნება. სამუშაოები რამდენიმე ლოკაციის ერთდროულად ათვისებით მიმდინარეობდა. მშენებლობის პროცესში კი კომპანიისთვის უმნიშვნელოვანეს მიმართულებას უსაფრთხოება წარმოადგენდა, რომელსაც კომპანიის უსაფრთხოების დეპარტამენტი აკონტროლებდა. იქიდან გამომდინარე, რომ სამუშაო პერიმეტრი იყო 18500 მეტრ-კვადრატი, ჩვენი მთავარი გამოწვევა იყო მეტალოკონსტრუქცია და სენდვიჩ პანელის მონტაჟი, რომლის სამონტაჟო სამუშაოები მიმდინარეობდა დაახლოებით 14 მეტრის სიმაღლეზე. ისევე როგორც სიმაღლეზე მუშაობას, სამუშაოების თითოეულ ციკლში შრომის უსაფრთხოების ნორმები იყო მაქსიმალურად დაცული. სამუშაოს გაწერილ დროში დასრულება, მაღალი ხარისხი და თავარია უსაფრთხოების ნორმების მაქსიმალური დაცვა. ეს ზუსტად ის პრინციპებია, რის გამოც Coca-Cola Bottles Georgia-მ Element Construction-ს ანდო აღნიშნული პროექტის სრული სპექტრის მშენებლობა. საწარმოს მშენებლობის დასრულების შემდეგ Element Construction-ი Coca-Cola-ს სათავო ოფისსაც ააშენებს. სამშენებლო სამუშაოები ნატახტარში ქარხნის ტერიტორიაზე უკვე მიმდინარეობს. ამასთან ადგილზე მოხდება 15000 კვადრატული მეტრი ტერიტორიის კეთილმოწყობა, რომელიც გამწვანებასთან ერთად საპარკინგო ზონის მოწყობასაც გულისხმობს. დიდი ამბები ელოდება საქართველოს Coca-Cola და მის შემქმნელები არასდროს ისვენებდნენ ამ დროის განმავლობაში და დარწმუნებულია, რომ საინტერესო სიახლეები იქნება. ამ სიუჟეტის შემდეგ 22 საუკუნეში სამოგზაურო თავადაც წავიდა მასპინძლობა საქმიანი დილის მაყურებლებისათვის კი მშენებელმა კომპანია თითქმის დასრულებული მშენებლობის მეპატრონესთან ერთად გაგვიწია. მოკლედ Coca-Cola-ს მომავალი სამფლობელო საქართველოში თემურ ჭყონიას გეგმები და Element Construction-ი მუხრანის ველიდან. მორჩა ქარხანა. არა გასწორა მორჩა. მშენებლობა მორჩა. სამწკინვალეა, აი შოქში ვარ უბრალოდ. შოქში ჯერ დამთავრებული არ არის ყველაფერი, მაგრამ ჯამში იქნება არაჩვეულებრივი. რაღაცა ხო რენდერებს და დაგეგმილს და იმას შორის რომ მგონია რომ საერთოდ გასხოვება არ არის. სხვაობა აღარ არის, იმიტომ რომ არც გარედან ჩანს ესე თქვენთანაც ოფისში რაც ვნახე, ესეთი რამ საერთოდ ვერ წარმომიდგენთ, ძალიან დიდი მასშტაბია. ან შარაგაკეთდა. სათავო როგორ ადევნებს თვალყურს ამ ამბავს? ანუ იციან? რა თქმა უნდა, მთელი პროექტირება შეთანხმებულია თვითონ Coca-Cola-ის ჯგუფთან, რომელიც ეს არის ფრანგული ჯგუფი, რომელიც მთელ მსოფლიოში აკეთებს Coca-Cola-ის ქარხნებს და მთელი ეს პროექტირება, განლაგება, ოპტიმიზაცია, სწორი ხარჯების ოპტიმიზაცია, მთლიანი ელექტროობა, ორთქლი, გაზი, რა ვიცი, ყველაფერი არის ოპტიმიზირებული ისე გაწერილი, რომ ზედმეტ დანახარჯი არ იყოს. ხარისხია, რა თქმა უნდა, ძირითადი ჯერ იწერება სათაური ხარისხი და
მე არის ჩამონათვალე როგორ უნდა მიხვიდე ამ ხარისხამდე რა. სანამ გიორგის ხო თვითონ ეს მშენებლებიც ამათი არჩეულია, ესე ვთქვათ, ის მარტო აი ეგ იყო ჩემი კითხვა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენი პირველი შეხვედრა ელემენტ ერთია თბილისის ოფისმა უთხრას element construction-ს. არა, რა თქმა უნდა, მე ერთი ჩვენ უნდა შევთავაზოთ, მე კომპანია არჩევს, მე კრიტერიუმებია, ხარისხი, და ეს სათაოს დისკრეცია. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს ჩვენი ქარხანა შედის იმ კოკოლას უჩვეულებელ ჯგუფში, სოფლიოში, გლობალურში, რომელმაც მე სერტიფიკატი უნდა მიიღო და ნებართო რომ აქ იწარმოება მსოფლიო დონის უმაღლესი ხარისხის კოკოლა, რომელიც მისაღები იქნება ნებისმიერი მსურველისათვის, ესე ვთქვათ. ამ კონტრაქტს, რომელიც საბოლოო ჯამში გიორგი გაფორმდა Coca-Cola Bottlers Georgiasთან, უგვაცრავდათ. რა უძღოდა რაიმე ტიპის თანამშრომლობა წინ, ანუ გულისხმობ რომ რაიმე ტიპის კომუნიკაცია საქმიანი ურთიერთობა ქონდა? ჩვენი საქმიანი ურთიერთობა Coca-Cola-სთან დაიწყო, ბატონო თემო, თქვენ თუ გახსოვს, ჩვენ ჰოლდინგური კომპანია ვართ, გვაქვს ოლპი ჯგუფი, რომელიც წარმოდგენილია ბაზარზე როგორც სამრეწველო იატაკების ერთ-ერთი ლიდერი კომპანია წარმოებაში და ჩვენი ესენი იატაკების გამკეთება ჩვენ შენობლობას ვასწავლეთ. ხო და ჩვენი კონტაქტი შედგა 2010 წელს, ბატონო თემო, თქვენ თუ გახსოვს, მაშინ Coca-Cola-მ ჩვენ დაგვიკეთა გარე ტერიტორიის მოპირკეთება და აგრეთვე შიდა ტერიტორიაზე გავაკეთეთ ამას დიდ უბედურს ამეთ, ხო? დიახ, ძველი 2010 წელს რა. გავაკეთეთ ბეტონის სამრეწველო იატაკი ფხვნილის გამკვრივებული ზედაპირით და აგრეთვე პოლიმერული იატაკი, ეპოქსიდური იატაკი, რომელიც შეესაბამებოდა ყველანაირ სტანდარტებს. რა და აქ შედგა პირველი ურთიერთობა, ასე რომ ვთქვათ, Coca-Cola-ის ჯგუფთან. ესეთი ტექნოლოგიური ხაზი დავაყენეთ, ცხელი ჩამოსვლის, რომელსაც სპეციალური იატაკი ჭირდებოდა შემადგენლობით და სიმტკიცით და ანტიბაქტერიული და მთელი რთული შემადგენლობის იყო და თვითონ ამ იატაკის შემადგენლობა რომ ვეძებით ვინ არის გამკეთებელი, ეს არ არის მარტო სიმაგრეზე დამყარებული, ეს სიმტკიცესთან ერთად რაღაც ტექნოლოგიების დაცვა უნდა ინტეგრირებული უნდა იყოს პროცესთან. მაშინ გამოდის რომ თითქმის 9-10 წლიანი ურთიერთობა საქმე. არა, თუ ბანამდე ქონდა ჩვენ კიდე აბა ტესტირება გავლილი McDonald's-საც, ეს იოლი კომპანია არ არის. ეს იოლი კომპანია არ არის, იმიტომ რომ ამ კომპანიასთან ჩვენ ქონდა ქუთაისში რომ McDonald's შენებლობა ლადვაკაცრავად შენებლობა დავიწყეთ ქუთაისის თქვენ ჩემთან ახსენეთ საოცარი სამშენებლო კომპანია 4 თვეში დამიმთავრეს ყველაფერი. მათ გულისხმობდით, მაშინ არ დაგისახელეთ. ქუთაისში 4 თვეზე ნაკლებად როდის შეაქვს ტენდერზე რაღაცა, ყველა ამას აჩვენებს ხელით. McDonald's, იმიტომ რომ ჩვენ თვითონ McDonald's-საც გაიარეს ამათ ტესტირება არა მარტო Coca-Cola-ში. და ნახეს რომ ხარისხის სისწრაფე არის ხარისხის სისწრაფე არის ბიზნესის ერთ-ერთი განსაზღვრელი წარმატების ფორმულა. რატომ ხა მას ლაბორატორი და McDonald's-მა რომ გაიარა და მე მინდა ვიცოდე ამ სტანდარტებზე და აი ამ თქვენს αφილიაციაზე გლობალურ კომპანიებთან, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ თქვენ დაიწყეთ რაღაცით, მაგრამ ჰოლდინგურ ჯგუფში უკვე სამშენებლო თემაც გამოჩნდა ერთ-ერთი როგორც ევროპულ და გლობალურ ხარისხთან მიახლოება. დიახ, რა თქმა უნდა, ეს იყო დაიწყო ქუთაისიდან McDonald's-ის შენებლობა, ეხლა ბატონო თემმა, რა ვიცი, ძალიან კარგად ჩამოაყალიბა ეს ყველაფერი, ძალიან დიდი გამოწვევა იყო ეს ჩვენი კომპანიისთვის და Coca-Cola-ის ჯგუფთან ერთად ჩვენ ეს შევძელით, რომ 4 თვეში ამ დონის და ამ ხარისხის 2000 კვადრატული მეტრის შენობა გააკეთეს თავისი ურთულეს ადგილზე, სხვათა შენობას აქვს, რა თქმა უნდა, მნიშვნელობა რა გააჩნია საბაზისო სადუშებს ამშენებელს, ხო, ჩვენ ავიღეთ თაზე რაღაც გამოთხრები და რელიეფური სირთულეები. სირთულე რა თქმა უნდა, მინდორი სადაც შეიძლება, არა, მოსამზადებელი სამუშაოებთან ერთად 4 თვე ნახევარში შეაშენეს McDonald's უმაღლეს ხარისხის. მე ამათ აშენებულს ხო ჩვენს გარდა McDonald's იღებს, Coca-Cola იღებს, სპეციალისტები ჩამოდიან, სინჯავე, ხარის, სისწორეს, ყველას თავისი ექსპლუატაცია. კი ბატონო და აქედან გამომდინარე, ეხლა ბატონმა თემურმა გვანდო აგრეთვე სპორტის სასახლესთან მიმდინარეობს McDonald's-ის რეკონსტრუქცია და ამაც იმავდროულად არწმებს, ხო? ეს ძალიან დიდი ძალიან დიდი გამოწვევა იყო ჩვენი კომპანიისთვისაც. ეხლა ერთი შეხედვით ეს შეიძლება ვიღაცას იოლი ეგონოს რა, მაგრამ ჩვეულებრივად რესტორანი არ გაჩერებულა რა, არც დრაივი, არც თვითონ რესტორანი და მომხმარებლები, ხო, როგორც ხო, თავარი არის რომ უსაფრთხოდ გზნობენ თავს და არანაირ დისკომფორტს არ გზნობენ, მიუხედავად იმისა, რომ ამხელა სარეკონსტრუქციო სამუშაოები მიმდინარეობს. ჩონჩხი რჩება და მივეცით ვადა. ჩვენს მაგარი ექსპლუატატორები ვართ ამათთვის და ჩვენ დაგარგვა არ უნდა, ამას ვიყენებ ჩვენ ბოროტად. რაში გამოიხატება? რაში გამოიხატება და
ბოროდად ვიყენებთ, რა თქმა უნდა, კაი გაგრეთ, მაგრამ ამასობაში ეს ამ ბოროდ გამოყენებს სწავლობენ კიდე ეს სისწრაფეს. ესე იგი, ფაქტიურად მაკდონალდის ჩონჩხი რჩება იქ. ძალიან სერიოზული სასწაული იქნება რა, ულამაზესი მაკდონალდი დადგება და მიეცით ვადა. იცი რომელი ვადა, რომ ჩვენ არ დავკარგოთ შემოსავალი. წარმოგიდგენიათ, როგორი ბოროტები ვარ და მივიდეთ ისეთ ვადა, რომ ჩვენ არ უნდა გავიჭედოთ და თქვენ გადგინე ესქენით და ამ ხნის განმავლობაში მოერგნენ და element construction მოერგო პროცესი ასწრებს ვადებსაც ასწრებს. ეხლა მე ვფიქრობ, ნეტა სხვა ადამი მეცადეთ. გათამავებენ. და როგორ აკეთებენ? გიორგი, თავარი რა არის? ნუ ვერც შეედავები. ხარისხია მაგარი, ამიტომ ვისაც უნდა 4 თვეში ბიზნესის აშენება, ვისაც უნდა მაგარი ხარისხი, ჩვენ და მოგმართო და მე შეგავუწევთ რეკომენდაციას უკვე გავუწევ ყველა ვარიანტი element კონტრაქტი და ამაში ხანაში რა უნდა დავბრუნდეთ. ხო წარმოგიდგენიათ, ეხლა ბატონო თემურს წორს იძახეს რა, ძალიან ძნელია ამ ვადებში არ დააგდო ხარისხი. აი ეს არის რა. აი ეს არის element construction-ის უპირატესობა და ამაში დიდი წვლილი მიუძღვის ბატონ თემურს. element construction ქარხანაში მინდა დავბრუნდე. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი არის Coca-Cola სათავო ოფისის მშენებლობა. კი ბატონო, Coca-Cola სათავო ოფისის მშენებლობა ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა ჯერ მიმდინარეობს კარკასული მშენებლობა. ხო და მანდაც ვადებზე, არ ვიცი, ბატონ თემურ, ვადები აქ ორი მომენტია, ჩვენ ვადებზე ხარისხზე ვადებს ჩვენ აღარ ვსაუბრობთ რა. ესეთი კომპანია უკვე თამდევად მიდი. იმდენად აწყობილები ვართ უკვე, იციან ჩვენი ხასიათი, იციან ჩვენი მოთხოვნილება. იციან ის და აი ხანდახან ხო იცი როგორ არის ხოლმე რომ დამეგობრდებიან, მე რაღაც კონტროლს კარგავენ, ხო? ხშირად ხდება ხოლმე, ჩემს ვაკაცია და აიტანს ეგეთი ამ იმდენად კულტურული ის დამოკიდებულება, ცივილიზებული, ევროპული, სტანდარტული ჩამოყალიბდა, რომ ორი მომენტია ურთიერთობა, ბიზნესი, ხარისხი, სისწრაფე და ეს ცალ-ცალკე თემაა რა, არაჩვეულებრივი კომპანია, არაჩვეულებრივი და რა სუფიქრობთ ახლა პროექტებზე ჩვენ ტენდერებში შევდივართ სისტემატიურად და პრიორიტეტი რა თქმა უნდა სულ ამათ აქვს. ეს ანუ ინფრასტრუქტურული ნებისმიერი თემა Coca-Cola-სთვის არის თამდევი element construction-თან ერთად. ეს არის მთავარი რეკომენდაცია. ჩვენ რას იღებთ თავს გამომდინარე ამ აფილიაციისთან Coca-Cola-სთან, გლობალურ კომპანიასთან, რომელიც ჩემდა სამწუხაროდ საქართველოში ბევრი არ არის. ჩვენ ვიღებთ ძალიან დიდ გამოცდილებას, ძალიან დიდ რეკომენდაციას. ახლა ბატონმა თემურმა რაც თქვა, ეს მარტო ეს რადგეს. ჩვენ ვაცნობთ სტანდარტებს, სოფლიო სტანდარტებს, აი დიდი ქარხნების სტანდარტები იციან ამათმა. იციან ამ კომპანიამ იცის სტანდარტი, როგორ უნდა აშენდეს სოფლიო დონის და ეს სტანდარტები ჩვენი მიცემული არ არის. ეს სტანდარტები არსებობს თელ სოფლიოში, უბრალოდ ჩვენ რეკომენდაციას ვიღებთ. როგორც არის McDonald's, Coca-Cola, წარმოგიდგენთ, ხო რა სტანდარტები იქნება ამერიკული. ვინა აშენა და მიხვა, როგორ აშენოს, რა უნდა შეურაფერები უნდა იყოს ყველაფერი რა. კი ბატონო, ხო, ჩვენ რა ვიცი, ვცდილობთ რომ ამ სტანდარტებს არ ჩამოვრჩეთ, რა თქმა უნდა, ეს ანუ მოიტანა თუ არა პორტფელში დამატება ეს გამოიხატებაა. ისე მე ხარ ვცდილობ, რომ Coca-Cola-ის ქარხნების მშენებლობა საუბარი სადაც იქნება, სერიოზულ ქვეყნებში, სერიოზული უნდია ჩვენ გავიდეს ქართული element construction-ი გარ. რა თქმა უნდა, შეუძლია. აი მაგალითად ერთი ამათთვის არ მეთქვი ერთი 20 დღეა თურქეთში მშენებლობა მიდის Coca-Cola-ის ერთ-ერთი რაღაც განშტოების და ზეგ ჩამოდის ერთი გურკანია გვარად ჩამოდის უნდა დახოს და შესაძლებელია დაიყვანონ ესე და აშენონ. ესე თემე აბა როგორ შენ აბა როგორ ჩამოდის ჩვენთან უკრაინელი როგორ ჩამოდის იტალიელი როგორ ჩამოდის თურქები აშენებენ ჩვენთან ჩვენ რატო აშენებთ ჩვენ ავაშენებთ ჩვენ თურქეთში ხო პრობლემაა ხო რა პრობლემაა ანუ element construction-ი რომ უბრალოდ დაპორტირდეს რომელიღაცა ნებისმიერ ქვეყანაში იმწოდნი ტექნოლოგიების პრობლემა არ არის არანაირი პრობლემა არ არის ეგ ისედაც ყაზახეთში მაგალითად ჩვენ გვიმუშავია იქ პორტფელის დგენელი არის უკვე უცხოეთი ეხლა როგორც კი ამას ჩავწერთ ამათ იმაში ჩვენ თვითონ დავიწყებთ ამათ PR-ს როგორც კი გავალთ ბოლოში რომ Coca-Cola-ის თელ სისტემას მოვუძებთ რამდენ ხანში ააშენეს რა ხარისხი იყო ეს რომ და ისინი ჩადებენ მე თავის რისერჩში სადაც როცა დაიწყებენ შეფასებების აღებას და ხარისხის ფასების შემდეგ უეჭველი მიმართავენ ამათ
მეტი მინდა პორტფელთან დაკავშირებით ვიცოდე კომპანიის, რომელიც აი ამ წლების განმავლობაში არის დაგროვებული. ზოგადად Element Construction არის კომპანია, რომელსაც რამოდენიმე მიმართულება აქვს რა. ჩვენ გვაქვს ჰიდრომიმართულება, რომელიც გამოიხატება იმაში, რომ გვაქვს აშენებული ორი ჰესი, ეს არის კინტრიშის და ავანი ჰესი. თანამშრომლობთ აგრეთვე Jordan Water and Power-თან ჰიდრომიმართულებით, რამოდენიმე პროექტი გვაქვს გაკეთებული. ჩვენ გვაქვს აგრეთვე სამოქალაქო მიმართულება, რომელიც გამოიხატება დეველოპერებთან ურთიერთობით, ასე რომ ვთქვათ, კორპუსებთან ის აშენებული გვაქვს ბაგები პლაზა, რომელმაც 2017 წელს მიიღო არქიტექტურული პრიზი, როგორც საუკეთესო არქიტექტურა. ხო. და ნუ აგრეთვე რაც ჩვენი ესე ვთქვათ, ძლიერი მხარეა, ეს არის სამრეწველო მშენებლობა. სამრეწველო მშენებლობაში ეხლა ნუ შეიძლება ბენჩმარკი იყოს, რომ უდაოდ იქნება კონკოლა, ეს არის ერთ-ერთი, რა ვიცი, ყველაზე ისეთი პროექტი, რომელიც ჩვენ გავაკეთეთ, აგრეთვე გააკეთეთ რამდენ ხანში ეს ყველაფერი. გაკეთდა 9 თვეში. წელიწადიც არ დასჭირდა. აი ხა წარმოუდგენელი ხარისხი და ტემპი აქვს. ის 9 თვეში უნდა გაკეთდა, რომ ამინდები იყო, ზამთარში დავიწყეთ. ერთი დავთვალე დაახლოებით 35 დღე ამინდების გამო იმ ტემპით არ მუშაობდა როგორც ახლა. ბორჯომში ვასრულებთ ახლა ერთ-ერთ ქარხანას კიდე. გვაქვს კიდე აგრეთვე ხელმოწერილი ჯერ პროექტირების დონეზეა ლოჯისტიკური ცენტრი 64,000 კვადრატულ მეტრზეა, სხვათა შორის აქ არის ახლოში და ასე რომ, რა ვიცი. წარმატებები ძალიან მაგარია და თან ესეთი მზაობა რომ უცხოეთში გავიდეს. ჩვენ სხვათა შორის Element Construction-ის ნამუშევარს არა მხოლოდ მზასახით, რადგან ქარხანას მხოლოდ საწარმოო საშუალებების ინსტალაცია აკლია, არამედ მოლაპარაკებული ვართ, რომ დღე პირველიდან გადმოტანის პროცესი მთელი ამ თვეების განმავლობაში BMG-ის მიერ იქნება მთლიანად თავიდან ბოლომდე აღნოსხული საიმისოდ რომ არა პროცესი არ არის უბრალოდ ეს უნდა ადამიანებმა ნახოთ იმიტომ რომ ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე გეუნებით არა იმიტომ რომ თემურ ჭყონიას ხშირად ხედავთ ჩემთან ერთად საოცრება ესეთი ნამუშევარი მე არ მინახია საქართველოს არის და დედამიწის ჭიპიც რაც გინდა ის დაარქვი ძალიან მაგარი მე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ თემურს აიმხელა გამოცდილების მოცემისთვის ჩვენთვის რა წარმატებები გისურვებთ Element Construction-ს solitario, hoy quisiera. ევროკავშირის ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრებმა მხარი თურქეთის წინააღმდეგ სანქციებს გეოლოგიური დაზვერვის წარმოებისათვის დაუჭირეს, რომელსაც თურქეთი კვიპროსზე აწარმოებს. ამ დოკუმენტის თანახმად ევროკავშირი ანკარას ფინანსურ მხარდაჭერას შეუმცირებს და საჰაერო გადაზიდვებთან დაკავშირებით მოლაპარაკებებსაც შეაჩერებს. ევროკავშირის ქვეყნების სხვა სახის შემსულ დავიზომების შემოღებასაც არ გამორიცხავენ იმ შემთხვევაში, თუ თურქეთი განაგრძობს კვიპროსის სუვერენული უფლებების უგულებელყოფას. სანქციების შესაძლოა ამოქმედეს ფიზიკური და იურიდიული პირებისადმი
მიზნებისადმი, რომლებიც უშუალოდ იღებენ მონაწილეობას ამ ბურღვით სამუშაოებში. დღეს საქართველოში არსებული ეკონომიკური თუ პოლიტიკური კრიზისების ფონზე თურქეთთან დაკავშირებული სანქციები ჩვენთვისაც არანაკლებ მნიშვნელოვანი საკითხია, თუმცა ახლა საერთაშორისო ჭრილში უფრო მეც რას ნიშნავს ეს სანქციები, რა პრობლემები შეიძლება შეექმნას თურქეთს და რა შეიძლება თურქეთმა ამ სანქციების გამო გადაწყვეტილებად მიიღოს. ბუკა პეტრიაშვილი BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი გვეტყვის დეტალურად. ბუკა დილა ვშვიდობისა. მოგესალმებით, ანა ბეჭდა. რას ბურღავს თურქეთი? თურქეთი ბურღავს აფროდიტას და აფროდიტა არის საბადო, გაზის საბადო, რომელიც არის აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვაში. მთელი პრობლემა იმაშია რეალურად და საფუძველი ამ ასე ვთქვათ შეშფოთების არის ის, რომ ეს არის მიმდებარე ჩtildeოეთ კვიპროსის, რომელიც არის კვიპროსელი თურქებით დასახლებული და მიცით ის არსებული ვითარება, რომელიც არის სამხრეთსა და ჩtildeოეთ შორის კვიპროსის კუნძულზე წლების უკვე 10 წლეულების მანძილზე. თურქეთმა მაისში დაიწყო აფროდიტას ბურღვა, მაშინ როდესაც უკვე ჩამოყალიბებული იყო გარკვეული პროექტები იყო განსაზღვრული საბერძნეთის, კვიპროსის და ისრაელის სამხრივი თანამშრომლობით უნდა ყოფილიყო ისტმედ ასე ქვია მილსადენის პროექტს, რომელმაც წესით ამ საბადოდან გაზი უნდა მიაწოდოს ევროპულ ბაზრებს, ასევე მოწეული იყო უკვე ესეთი ცნობილი იტალიური, ბრიტანული კომპანიები ნავთობის და გაზის სფეროდან, რომელთა შესვლა მიახლოებაც კი შეუძლებელი გახდა, იმიტომ რომ პირველი საბურღი გემი, რომელიც შევიდა ამ საბადოზე, სადაზვერვო ესე ვთქვათ და ბურღვით სამუშაოების ჩასატარებლად ესკორტირებული იყო თურქული სამხედრო გემების მიერ და ასევე ნაცვლად იმისა, რომ საერთაშორისო მოთხოვნებს დამორჩილებოდა თურქეთი და გაეყვანა ეს საბურღი გემი, უკვე მეორე გემის ცოტა ხნის წინ ასევე სამხედრო ფრეგატების ესკორტით, თურქული სამხედრო ფრეგატების ესკორტით შევიდა და დაიწყო საბურღის სამუშაოები. ამან, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გამოიწვია ოფიციალური ნიქოსის კვიპროსის განცხრომა, მან ასევე გამოიწვია, რა თქმა უნდა, საბერძნეთის ძალიან სერიოზული შეშფოთება და ნეგატიური დამოკიდებულება და დაიწყო კამპანია, რომელსაც ევროკავშირში აქვს ერთსულოვანი მხარდაჭერა მასთან დაკავშირებით, რომ ეს საბურღის სამუშაოები უნდა შეწყდეს და შეჩერდეს. თურქეთი თავის პოზიციას ამ ბურღვებთან მიმართებაში არ იცვლის, მათ აქვთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი ხელში, რომელიც აღიარებულია ექსპერტული წრეების, პოლიტიკოსების მიერ, დიპლომატების მიერ, ეს არის სირიიდან დევნილებისთვის ნებართვის მიცემა თურქეთში ცხოვრებაზე და ჩაკეტილი საზღვარი არ მიცემა იმის შესაძლებლობის, რომ გადავიდნენ ევროკავშირის წევრ ქვეყნებში. თუ კი თურქეთი ასეთ გადაწყვეტილებას მიიღებს, ეს გაცილებით უფრო სერიოზული პრობლემების მომტანი იქნება ევროკავშირის წევრი ქვეყნებისთვის, ამიტომაც სანქციების მიღების დროსაც და სანქციების შერჩევის დროსაც ძალიან აკურატულები იყვნენ და ძალიან ფრთხილები ევროკავშირის წარმომადგენლები, იმიტომ რომ თურქული მხრიდანაც გახმიანდა, რომ მათ აქვთ ეს შეთანხმება ევროკავშირთან სირიიდან დევნილების მიღების თაობაზე და თურქეთში შეკავების და შეჯერების თაობაზე და მართლაც ეს იქნება ღამის კოშმარი იქნება ნამდვილად თუ კი ამ გადაწყვეტილებას შეცვლის. ამიტომ ჯერჯერობით ეს სანქციები ეხება რამდენიმე თემას. ეს არის პირველი რომ შეჩერდება გაწევრიანების წინა ასეთი დახმარება, ფინანსური დახმარება გამოეყოფა თურქეთს, შემცირდება ეს გაწევრიანების წინა ფინანსური დახმარება, დაახლოებით 200 მილიონი ევრომდე არის ეს დახმარება. მეორე, საავიაციო მიმოსვლასთან დაკავშირებით წარმოებული მოლაპარაკებები შეწყდება თურქეთსა და ევროკავშირს შორის. მესამე, მაღალი
მაღალი დონის ესე ვთქვათ შეხვედრები თურქეთსა და ევროკავშირს შორის სპეციალური საბჭო რომელიც არსებობს თურქეთსა და ევროკავშირს შორის გაწევრიანებასთან თურქეთის გაწევრიანებასთან დაკავშირებით წყვეტს ესე ვთქვათ შეხვედრების გრაფიკს და რეჟიმს ასევე მიმართვა არის გაკეთებული ევროპის საინვესტიციო ბანკის მიმართ გადახედოს თავის პოლიტიკას საკრედიტო პოლიტიკას თურქეთთან მიმართებაში საკმაოდ მსხვილი და დიდი პორტფელი არის საკრედიტო პორტფელი არის განხილვის სტადიაში რამდენიმე მილიარდ ევროს შეეხება ის და ამასთან დაკავშირებითაც შეიძლება იყოს რეალური შეზღუდვები თურქეთისთვის ამ კრედიტების გაცემასთან მიმართებაში ძალიან საინტერესოა რომ ეს პირდაპირ ბმაში არის მეორე ძალიან მნიშვნელოვან ტალღასთან და ძალიან სერიოზულ კიდევ უფრო სერიოზულ და მნიშვნელოვან ტალღასთან ეს არის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან შესაძლო სანქციების დაწესება თურქეთისთვის მოგახსენებთ რომ ამ მინისტრთა შეხვედრიდან ევროკავშირის საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრიდან საბერძნეთის ახლად არჩეული მთავრობის საგარეო საქმეთა მინისტრი გაემგზავრა ამერიკის შეერთებულ შტატებში და ბევრი მარჩიელობა არ ჭირდება ამას რომ ერთ-ერთი მთავარი თემაც რა თქმა უნდა იქნება თურქეთთან მიმართებაში სანქციების დაწესების თემაში კოორდინირება და თანამშრომლობა არსებული ინფორმაციით ამერიკის შეერთებულ შტატებს ასევე შემუშავებული აქვს უკვე გარკვეული სანქციების პაკეტი ისიც ფინანსურ ინსტიტუტებს, ეკონომიკურ ინსტიტუტებს და ინდივიდუალურ პირებს შეეხება, მაგრამ პირველი და უმთავრესი რა თქმა უნდა ეს იქნება და ამას ღიად აცხადებენ უკვე მომავალი ამერიკის თავდაცვის მდივანი მარკ ესპერის ღიად განცხადებული იყო სენატის წინაშე შემდგარ მოსმენებზე რომ შეწყდება F-35-ების ამერიკული სამხედრო თვითმფრინავების პროგრამა თურქეთთან. რას ნიშნავს ამ პროგრამის შეწყვეტა? ეს არის ფრინავების საცნელი პროგრამის შეჩერება და ისინი უკვე ფაქტიურად გაიწვიეს ამერიკის შეერთებული შტატებიდან. მეორე, აღარ მიეწოდება F-35-ები ამერიკული თვითმფრინავები თურქეთს, საკმაოდ დიდი რაოდენობა ქონდა შესყიდული თურქეთსთან. მესამე და ყველაზე მნიშვნელოვანი თურქეთის ეკონომიკისთვის და თურქეთისთვის ეს არის F-35-ებისთვის შესაბამისი სხვადასხვა ნაწილების დამზადება და წარმოება თურქეთში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, რამდენიმე მილიარდით დაარტყავს ასევე თურქეთის ეკონომიკას. ამერიკელი კანონმდებლები არიან გაცილებით უფრო მძაფრები, რადიკალურად განწყობილები, რომ აუცილებლად შემოიყვან სანქციები, შედარებით ზომიერი გზავნილები გაახმიანა ერდოგანთან შეხვედრის დროს დონალდ ტრამპმა ცოტა ხნის წინ ოსაკაში და თურქეთის პრეზიდენტ ერდოგანს სწორედ ამის იმედი აქვს, რომ დონალდ ტრამპმა წესით არ უნდა დაუშვას სანქციების შემოღება, თუმცა არ ვარ დარწმუნებული რომ ეს პოზიცია მყარი და ბოლომდე დარჩება. ტრამპმა ცოტა ხნის წინ უკვე პირდაპირ განაცხადა რაც შეეხება F-35-ებს რომ ერთ სივრცეში ეს 400 და F-35 რომელიც აი მართლა არის სამარკო ნიშანი არის ამერიკის შეერთებული შტატების და ეს არის უმნიშვნელოვანესი ელემენტი ნატოს თავდაცვის უზრუნველყოფის კუთხით. F-35 და S-400 ერთ სიბრტყეში ვერ იქნება, ვერ იარსებებს. შეგიძლია კონდეს ერთი, შეგიძლია კონდეს მეორე, მაგრამ ორივე ერთად გამორიცხული. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ნატოს ჭრილში რომ განვიხილოთ ეს პროცესები, იმიტომ რომ თურქეთი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ნატოს წევრი ქვეყანა, ნატოს წევრი სახელმწიფოა და ეს ურთიერთობების, ესე ვთქვათ, გაუარესება შესაძლოა და ზეგავლენა იქონიოს საბოლოო ჯამში აუცილებლად ზეგავლენას იქონიებს თავდაცვითი სტრატეგიის და თავდაცვითი ტექნოლოგიებთან მიმართებაში, იმიტომ რომ F-35-ები მარტო თურქეთისთვის არ არის განსაზღვრული, ის მოიაზრება
სრულიად ნატოს შემადგენლობისთვის, სხვა წევრი ქვეყნების ყიდულობენ შეისყიდიან F-35-ებს და შესაბამისად რუსული, ისე ვთქვათ, მომსახურე პერსონალი ბჭყალებში ეს 400-ების ვერ იქნება ჩართული ამ ტექნოლოგიების შესწავლაში, წვდომა არ უნდა გაუჩნდეთ რუსებს ერთ მნიშვნელოვნად. შესაბამისად, ამ მხრივ ურთიერთობებში გაჩენილი ნაპრალის გაღრმავებას მომავალში კიდევ უფრო უნდა მოველოდეთ. ამავე დროს თურქეთის პრეზიდენტი შესაძლოა ფიქრობდეს რუსებთან ერთობლივად F-35-ების მაგივრად ეს 400-ების წარმოების დაწყებას, არის ესეთი ძალიან სერიოზული თურქული სამხედრო კომპლექსის ფირმა ასელსანი, რომელმაც შეიძლება აწარმოოს ეს საჰაერო თავდაცვის სისტემები, დღესდღეობით აქვს გარკვეული გამოცდილებას, მაგრამ ეს იქნება სრულიად ახალი ეტაპი, მაგრამ ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იქნება ძალიან სერიოზული შემოbrunება ნატოს წევრი სახელმწიფოს საერთოდ ამ გეოპოლიტიკურ და ევროატლანტიკურ სივრცეში და სიბრტყეში, იმიტომ რომ რეალურად ხელახლა მოუწევს მთელი სტრატეგიის, თავდაცვის სტრატეგიის შემუშავება და განსაზღვრა ამ სტრატეგიის ელემენტების სრულად-ატლანტიკურ ალიანსს. ამიტომაც ეს თემა არ დასრულდება იმით, რომ 20-20-ისთვის არის მოსალოდნელი სრულად მთელი S-400-ების სისტემის მიწოდება, უკვე 10-ზე მეტი რუსული სამხედრო სატვირთო თვითმფრინავი დაждდა ანკარის მიმდებარე სამხედრო ბაზის ტერიტორიაზე, სადაც ჩამოტანილი იქნა, გადატვირთული იქნა ეს 400-ის შემადგენელი მნიშვნელოვანი ნაწილები და ძალიან მალე უნდა დაიწყოს ასევე მათი ინსტალირებას, დაყენებას და ამოქმედებაც შესაბამისად. ეს შეთანხმება, ეს პროექტი შემდგარია, ეს პროექტი იქნება ძალიან სერიოზული უთანხმოების საფუძველი ნატოს წევრ ქვეყნებს შორის და შესაძლოა იყოს რეგიონის ქვეყნებისთვის, როგორც გამოწვევა გულისხმობს საქართველოს, ისე შესაძლოა იყოს გარკვეული უპირატესობას და შესაძლებლობა, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს გამოყენებული. სანქციებთან მიმართებაში არ შემიძლია არ შევეხო ასევე სხვა მნიშვნელოვან თემას, რომელიც გახმიანდა საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაზე, ეს იყო ირანთან მიმართებაში გაკეთებული მიმართვა, განცხადება, საკმაოდ ისეთი მძაფრი შეფასებებიც იყო დიდი ბრიტანეთის საგარეო მდივანმა თქვა, რომ ერთი კაი წელიწადი ჯერ კიდე არის მაინც ბირთვული იარაღის შემუშავებამდე, მაგრამ ეს ერთი კაი წელიწადი ვციტირებ მას, საკმაოდ პატარა და მცირე დრო არის. მიუხედავად ქალბატონი მოგერინის ოპტიმისტური განწყობისა, რომ ჯერ კიდევ ისეთი სერიოზული დარღვევა არ ყოფილა ისეთი მნიშვნელოვანი და შეიძლება ამ ყველაფრის შემოტრიალება, ირანის ხელისუფლება არაპირებს უკან დახევას, ირანის ხელისუფლება არაპირებს არსებული შეთანხმების ხელახლა მოლაპარაკებას. ეს რეაგირება გააკეთა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა ამერიკის შეერთებული შტატების ხელისუფალთა მხრიდან, კონკრეტულად პრეზიდენტის მხრიდან და სახელმწიფო მდივნის მხრიდან გაკეთებულ ოპტიმისტურ განცხადებებზე, რომ თითქოს ირანი მზად არის საუბრისთვის, მოლაპარაკებისთვის, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრმა BBC-ისთვის მიცემულ ინტერვიუში პირდაპირ და ღიად განაცხადა, რომ ამ ზოგადად მზად არის მოლაპარაკებისთვის, მაგრამ ამ კონკრეტული შეთანხმების გადახედვა მათი მხრიდან არ მოხდება. შევეხეთ სანქციებს, შევეხეთ ირანს და ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის და ყურადსაღები არის ეს საქართველოს კანონმდებლებისთვისაც, საქართველოს მოქალაქეებისთვისაც. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის მიმართ იგეგმებოდა სანქციების დაწესება, სრულმასშტაბიანი სანქციების, ანუ რომელიც გულისხმობს ფინანსურ შეზღუდვებს, ასე შემდეგ, მაგრამ ძალიან საინტერესო ფორმა იქნა გამონახული ამ სანქციების
6 კვარტლის მიდამოებში ეძლევა ნიუ-იორკში ირანის საგარეო საქმეთა მინისტრს გადაადგილება. ეს არის ის სანქცია, რომელიც უწესდება, აიხსნება ეს იმით, რა თქმა უნდა, რომ გაერო განსხვავებით მართლმადიდებლური საპარლამენტო ასამბლეისგან მართლაც საერთაშორისო მსოფლიო მნიშვნელობის ფორუმია რეალურად და ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს აღებული ვალდებულება, რომ ნიუ-იორკში უზრუნველყოს ნებისმიერი გაეროს წევრი ქვეყნის ჩამოსვლა, შესაბამისად ასე ჩადიან პრეზიდენტები, მათ შორის ირანისაც. ეს არ გულისხმობს კაპიტოლიუმზე ირანის პრეზიდენტის მთავარ სავარძელში ჩაჯდომას არც ერთ შემთხვევაში და აი ასეთი ფორმა არის შეზღუდის, რომელიც მართლაც გასათვალისწინებელი იქნებოდა იმ შემთხვევაში ლავროვი რო ჩამოვიდეს, თქვათ, რამდენადაც ვიცი, ისიც თბილისში დაბადებული გაზრდილი კაცია და ის საყვარელ უბანში რაღაცა რაღაცა კვადრატში რო ამოძრავონ. არ არის ეს ესეთ ხურდა ხალხზე, როგორც გავრილოვია. საგარეო საქმეთა მინისტრია საუბარი, რომელიც ჯავად ზარიფი ძალიან გამოცდილი, ძალიან სერიოზული და ძალიან ღირსეული დიპლომატია და წარმომადგენელი თავისი ქვეყნის. შეუზღუდეს მას ნიუ-იორკში გადაადგილების ახსნა იმითი არის, რომ არც ამერიკელი დიპლომატები ტრიალებენ და გასეირნობენ თეირანის ესე ვთქვათ ვაკეში საბურთალოზე და ასე შემდეგ და შესაბამისად ესეც შეიძლება იყოს ლოკალიზებული გაეროს ცენტრალური შტაბ-ბინის მიდამოებში სასტუმროც იქვე იქნება და მივა მოვა ესე უზრუნველყოფილი იქნება უსაფრთხოების გადაადგილების ერთად იქნება. ამერიკაში კიდევ სხვა მიმართულებით არის დღეს ჩვენი ყურადღება მისაპყრობის შიდა სკანდალი აქვს ტრამპს მორიგი ტვიტის გამო, რომელიც მან მიუძღვნა თავისი ქვეყანაში მყოფ ადამიანებს, რომ დაბრუნდნენ სამშობლოში და ამას ნიშანი მათი რასა იყო ძირითად შემთხვევაში მიეთებული. მე განცხადებაც გავაკეთე რაღაც როისაც არ მოგწონთ განცხადებას, ესე იგი, მივუყეთ თანმიმდევრობით ტვიტი, რომელიც ესე იგი ავე ტვიტერ თქო, ავიძახეთ და დავწერეთ ამ ბლოგში, არაკლებს და არაკლებს ტვიტით ესე ვთქვათ, განცხადებების გავრცელებას, პოზიციონირებას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი და ეს ტვიტი შეეხებოდა, არ იყო პირდაპირ მინიშნებული სხვათა შორის, მაგრამ შეეხებოდა კოლმეურნეობის თავმჯდომარის არ იყოს 4 კონკრეტულ კონგრესმენ ქალს, რომელიც არის ახალი შესულები არიან ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესში, წარმოადგენენ პროგრესულ ჯგუფს და იქ დარქმეული აქვს სახელი არის ქვედანაყოფი, ასე ქვია squad, ქვედანაყოფი, რომელიც ძალიან სერიოზული კატეგორიულობით, ძალიან ისეთი ხმაურიანი განცხადებებით გამოირჩევა. მე მინდა აღნიშნო და ამას სპეციალურად ხაზს უსვავ ჩვენი მაყურებლისთვის, რომ შიგნით დემოკრატიულ პარტიის შიგნითაც კი ამ კონგრესის წარმომადგენელი ქალბატონების მიმართ არც თუ ისე მარტივი დამოკიდებულება და მნიშვნელოვან პრინციპულ საკითხებზე, როგორიც არის ჯანდაცვა, განათლება, ხელმისაწვდომი ცხოვრების საბინაო პირობები, ეს განსხვავებები ძალიან დიდია. ძალიან და სერიოზული დაპირისპირებებიც იყო მათ შორის კონკრეტულ პრინციპულ საკითხებზე და ეხლა უცებ რეალურად გამოჩნდა დონალდ ტრამპის ტვიტი, რომელიც გულისხმობს, რომ ვისაც არ მოწონს აქ შეუძლია მათ, ვინც არის მოდის სხვა ქვეყნებიდან წარმოშობით, შეუძლია ჩავიდნენ და ნახონ იქ რა დამართეს იმ ქვეყნების ლიდერებმა საკუთარ მოსახლეობას, საკუთარ ქვეყანას კარგად შეისწავლონ და მე ჩამოვიდნენ და მოყვნენ ეს ყველაფერი აქ. ამას მოყვა რა თქმა უნდა უმძაფრესი რეაქცია, არ არის ხა ეს მარტივი თემა ნამდვილად და დათვალა და ანგარიშება ძალიან სწორად ქონდა სხვათა შორის სათავისოდ გაკეთებული ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს ორშაბათსვე მოყვა ბრიფინგი, რომელსაც უყურებდა მთელი ამერიკის შეერთებული შტატები და ეს 4 ეგრეთ წოდებული ქვედანაყოფის წარმომადგენელი კონგრესის წევრი გახდა სახე
ავტომატურად დემოკრატიული პარტიის, რაც არ გაუხარდებოდა არც ქალბატონ ნენსი პელოსის და არც ბატონ ჩაკ შუმერს და არც თელ დემოკრატიულ პარტიას, იმიტომ რომ წინ არის 20-20-ის არჩევნები. და ტრამპს ეს კალკულაცია და დაანგარიშებაც გაკეთებული ჰქონდა, რომ აი სოციალიზმი თუ გინდათ, აი კომუნიზმი თუ გინდათ, აგერ არის ბატონო მათი სახე. და ჩვენ არ დაუშვოთ ქვეყანაში სოციალიზმს, არ დაუშვოთ ქვეყანაში კომუნიზმს და ვისაც უნდა სადმე სოციალიზმის და კომუნიზმის დანერგვა, იბრძანდეს საიდანაც მოსულა. ამან თვითონ სერიოზული უხერხულობა შეუქმნა რესპუბლიკურ პარტიასაც, გუშინ ღამე ჩვენი დროით გუშინ ამერიკის შეერთებული შტატების კონგრესმა მიიღო სპეციალური რეზოლუცია რესპუბლიკელებიდან მხოლოდ 4 დეპუტატმა დაუჭირა მხარი, კონგრესმენმა დაუჭირა მხარი და რესპუბლიკელი წარმომადგენლები კონგრესში და სენატში ძალიან ისე მოგზალებულად, ზომიერად მიჩ მაკონელმა მაგალითად სენატში რესპუბლიკელების ლიდერმა ღიად განაცხადა, რომ ყველამ უნდა დაუწიოს ტონალობას, ყველამ უნდა დაუშვას ესე ვთქვათ სიჩქარეები და შეარჩიოს სიტყვები, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს რეზოლუცია, რაც ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანია, გულისხმობს, რომ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა გააკეთა რასისტული განცხადებები და რომ ეს არის რასისტი. ამერიკის შეერთებულ შტატებს ვერ შეიძლება ყავთ ეს რასისტი პრეზიდენტი, ეს არის რესპუბლიკელების პოზიცია და შესაბამისად ისინი კითხვაზე იყო თუ არა ეს რასისტული განცხადებები, ერთ მნიშვნელოვნად აცხადებენ, რომ ამას არ ქონდა არაფერი საერთო რასიზმთან. ობიექტურად უნდა ითქვას, რომ ამ პოლიტიკურ ბრძოლაში და ბატალიაში, ესე ვთქვათ, 20-20-ის არჩევნები სულ უფრო და უფრო მეტად იჯერს ცენტრალურ ადგილს, ასევე უნდა აღინიშნოს, რომ მაინც გარკვეული ამერიკულ საზოგადოებაში არის სერიოზული რაღაცა დაპირისპირებები ფუნდამენტურ პრინციპებსა და ღირებულებებს შორის და არის ძალიან სერიოზული ბრძოლა ეხლა იდეოლოგიური მიმართულებებითაც, თუმცა ამ გამონათქვამების შემდეგ Twitterზე ამ გამონათქვამების შემდეგ ცნობილმა კვლევითმა ორგანიზაცია Ipsos-მა ჩაატარა კვლევა, გამოკითხული იყო დემოკრატებიც და გამოკითხული იყო რესპუბლიკელებიც. არ გაგიკვირდეთ, რესპუბლიკელებში 5%-ით გაიზარდა ტრამპის მიმართ მხარდაჭერა ამ განცხადებების მიმართ. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, დონალდ ტრამპმა ძალიან კარგად იცის, რომელ ელექტორატზე არის ეს გათვლილი და სად უშვებს ამ გზავნილებს ერთ მნიშვნელოვნად. ასევე უნდა ითქვას, რომ დემოკრატების მხარესაც დამოუკიდებლები უფრო სწორედ დამოუკიდებლებში შედარებით მცირედი ვარდნა რეიტინგში და დემოკრატებში გასაგებია რომ ნაცვლად იმისა რომ ყოველ 10-დან ყოველ მე-4-ს ქონდა სიმპათია მის მიმართ, ახლა ყოველ მე-3-ს უნარჩუნდება. ეს კლება არის საკმაოდ სერიოზული. შესაბამისად ეს სიტყვათა ომაზე შორს ნამდვილად არ წავა, მაგრამ გარანტიას იძლევა იმისა, რომ ეს ზაფხულიც ვიდრე შეებულებების დრომოა საკმაოდ ცხელი იქნება და კიდევ უფრო მაღალი ტონალობებიდან და მაღალი ტემპერატურით გაიხსნება ახალი სეზონი. ძალიან მოკლედ უნდა შევეხოთ ჰონკონგში არსებულ ვითარებას, რაც განახლდა საპროტესტო აქციები, მიუხედავად იმისა, რომ მიმდინარეობს ახლა მსჯელობა იმაზე დააკავებენ თუ არა აქციის მონაწილეებს, როგორი იქნება სანქციები, რა ხდება, რა ვითარება, ძალიან უცებ უნდა შევაჭროთ იქ კონსტიტუცია. ერთ წუთში ჩავედევით, ეს არის როგორც Facebook-ზე აღნიშნე ბრძოლა ბოლომდე, გამოცხადებული ჰონკონგელი უკვე აჯანყებულ ამბოხებულებათაც მოინათლენ ხელისუფლებისგან, კოლგების რევოლუციის სულისჩანგველები, მათ აქვთ სურვილი, რომ არა მხოლოდ შეჩერებული იყოს კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, უნდა იყოს გადაცემული ჩინეთისთვის განსხვავებულად მოაზროვნე ადამიანები, არამედ
საერთოდ გაიწვიონ პარლამენტიდან. როგორც იცით, ცოტა ხნის წინ ჰონკონგის მმართველმა განაცხადა, რომ ეს კანონმდებლობა, ეს კონკრეტული ინიციატივა მყარია და ის აღარ განიხილება უახლოეს ხანში, მაგრამ ეს იყო სიტყვები და მისი გაწვევა არ მომხდარა პარლამენტიდან, ჰონკონგის საკანონმდებლო ორგანოდან. ძალიან სერიოზული დიდი კიდე შემდეგი ტალღისთვის ემზადებიან. ჩატარებული არის რამდენიმე უმსხვილესი აქცია, 9 მილიონიანი, 1 მილიონიანიც, როგორც თვითონ ჰონკონგელები ამბობენ, ტაქტიკა მათაც შეცვალეს, ახალ ახალგაზრდების არ იყოს, გადაადგილდებიან სხვადასხვა მიმართულებით, მაგალითად ორი მიმართულება იყო ბოლოს შერჩეული, ერთი ელიტური მოსახლეობით, ესე ვთქვათ, მოქალაქეებით და ჰონკონგელებით დასახლებულობაში და ერთი, სადაც ძირითადად ჩადიან ჩინეთიდან ტურისტები, სადაც ესე ვთქვათ, რეალურად უნდა მიიტანონ ამათმა უკან ჩინეთში წაიღონ ეს გზავნილი, რა დამოკიდებულება არის, ეს ძალიან გამიზნული და გააზრებული არის. არავის არაფერს სქემას და ტიპებს არ ვაძლევ ნამდვილად, თავისით გადაწყვიტონ და იმოძრავონ და გადაადგილდნენ, თუმცა საშურია და დასაფასებელი ნამდვილად, რომ სამოქალაქო საზოგადოება არის იქ ძალიან ძლიერი და საკითხი იმის თაობაზე დააკავონ თუ არა აქციის მონაწილეები დგას ძალიან მაღალ დონეზე და ყველა განიხილავს, რომ ეს შეიძლება იყოს სარგებლის მომტანი ყველა მხარისთვის, ყველამ შეინარჩუნოს, ესე ვთქვათ, სახე, ყველა გამოვიდეს ამ სიტუაციიდან მოგებული თუ გამოცხადდება ამნისტიები ნახოთ, ამასაც შევაჯამოთ აუცილებლად. ერთი კვირა გვაქვს იმისთვის, რომ ამ ყველაფერს თვალი ვადენოთ და რა თქმა უნდა ინფორმირებულებმა. იქამდე აუცილებლად უნდა წავიკითხოთ 4G-ზე გამოქვეყნებული ბლოგები, ამუშავებათის და შემდეგ ოშებაც კიდევ ერთ საინტერესო გელოდებათ. მადლობა ბუკას დღევანდელი მიმოხილვისათვის, ჩვენ კი რეკლამის შემდეგ იბრუნდებით. ავტობუსით, მეტროთი და მიკროავტობუსით მგზავრობა საერთო ბილეთით გახდება შესაძლებელი. ამასთან დაკავშირებით გუშინ მთავრობის ხდომაზე თბილისის მერმა კახაკალაძემ ისაუბრა. რაც შეეხება მგზავრობის ტარიფს, მერიაში ამბობენ, რომ შეწონილი ტარიფის განსაზღვრა მოხდება, თუმცა ეს ჯერ არ არის დათვლილი და უახლოეს პერიოდში ჩაინიშნება ამასთან დაკავშირებით პრეზენტაცია. როგორ უნდა ფუნქციონირებდეს საზოგადოებრივი ტრანსპორტი? ამის შესახებ რეფორმის ფარგლებში კვლევას ფრანგული კომპანია სისტრა აწარმოებს და სწორედ ამ თემაზე უნდა ვისაუბროთ ახლა სტუდიაში. ჩაფიჩაძე გვერდება სტუმრებთან ერთად, ჩვენთან ერთად არის ასმათ აბესაძე, სისტრას წარმომადგენელი და გელა კვეშელავა, გაეროს ექსპერტი ტრანსპორტისა და საგზაო უსაფრთხოების საკითხებში. თათია მოგესალმებით, მშვიდობის, კიდევ ერთხელ მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი, თუმცა თქვენთან სანამ გადმოვალ კიდევ ერთხელ თქვათ, რომ ამ ეტაპზე რაც დადასტურებულად ვიცით, არის მხოლოდ ის, რომ იქნება ერთი ენის სისტემა, სადაც სამი სატრანსპორტო საშუალებით მგზავრობისთვის მხოლოდ ერთი ბილეთის აღება იქნება საჭირო, თუმცა რა იღირება ეს ბილეთი და რამდენად გაეზრდება თან შეუმცირდებათ ხარჯი მოქალაქეებს, ამის შესახებ ჯერ დეტალები არ ხმაურდება. მერის მოადგილე მირაკლი ხმალაძემ გუშინ განაცხადა, რომ რეფორმა ორწლიანია და ამ სიახლის დანერგვა 2021 წლის ზაფხულიდან იგეგმება. საფასურის დეტალური გაანგარიშება კი ჯერ გაკეთებული არ არის. გუშინ მერი ბოლო პერიოდში გავრცელებულ ინფორმაციასაც გამოეხმაურა, რომლის თანახმადაც მიკროავტობუსები მხოლოდ გარეუბნებში იმოძრავებენ. კალაძემ განმარტა, რომ ეს არასწორია და მიკროავტობუსები და ავტობუსები გადაინაწილებენ ქალაქის მასშტაბით ტრანსპორტით დაფარულ არეალს და მიკროავტობუსები შესაბამისად გადანაწილდებიან. უფრო ვრცლად რა მოდელზე მიდის საუბარი და რამდენად სწორია ეს მეთოდი, ამის შესახებ უკვე სტუმრებთან ვაგრძელებთ, როგორც უკვე გითხარით. მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენთან ერთად დილის დაწყებისთვის. ქალბატონო ასმეთ, თქვენგან დავიწყოთ 2018 წლის აპრილიდან თუ არ მეშლება დაიწყეთ მუშაობა თბილისის სატრანსპორტო სქემაზე. რა შეისწავლეთ ამ ეტაპზე, რა არის ის შედეგი, რაც დღეს გვაქვს, რაზეც შეიძლება ვისაუბროთ და რა მოდელით მიდიხართ? უფრო მეტი კონკრეტიზაცია შევიტანოთ, რადგან საზოგადოებაში სხვადასხვა ინფორმაციები ვრცელდება, არის შფოთვა, რომ გაძვირდება, რომ აღარ ივლიან მიკროავტობუსები და ასე შემდეგ. რა არის ის, რაზეც მუშაობს სისტემა? ტარიფამდე ჯერ სქემაზე ვისაუბროთ. სქემაზე ვისაუბროთ პირველ რა თქმა უნდა, პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიდი სიამოვნებით მოვეცდები ავხსნა პირველ რიგში ახალ სატრანსპორტო სქემასთან მიმართებაში ძირითადი პრინციპები, რომლის საფუძველზეც იქნა შემუშავებული ახალი სატრანსპორტო სქემა. შემდეგ კი შეგვიძლია ერთი-ორი სიტყვით
შევეხოთ ასევე გადახდის ინტეგრირებულ სისტემას. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი პროექტი მიმდინარეობს ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის დაფინანსებით, როგორც ძანეთ დაახლოებით 1 წელი რაც დავიწყეთ მუშაობა და ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ქალაქ თბილისის მერიასთან. აქვე მინდა კიდევ ერთი საშუალება გამოვიყენო და გადავუხადო ძალიან დიდი მადლობა ესეთი მხარდაჭერისთვის, პროექტის ესეთი მხარდაჭერისთვის და თანამშრომლობისთვის. ახლა რაც შეეხება თვითონ ახალ შემოთავაზებულ ახალ სატრანსპორტო სისტემას. სწორედ იმაში მდგომარეობს აი ეს ცვლილება, ძალიან ძირეული ცვლილება, რომ მთლიანად ყველა სატრანსპორტო სახეობა დღესდღეობით, რომელიც ჩვენ თბილისში გაგვაჩნია, ეს არის ავტობუსი, მეტრო თუ მიკროავტობუსი, რომელსაც მარშრუტკას ვეძახით, ერთიანდება ერთიან სატრანსპორტო სისტემაში. ანუ მიუხედავად იმისა, კერძოა ოპერატორი თუ ეს დაუშვათ ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის ოპერატორია, მთლიანად განიხილება საზოგადოებრივი ტრანსპორტის სისტემის შემადგენელ კომპონენტად კერძო და არაკერძო ოპერატორიც. შესაბამისად, ჩვენი მიდგომა იყო შემდეგი: მაქსიმალურად უნდა გავაუმჯობესოთ მგზავრობის დრო და მგზავრებისათვის კომფორტი ქალაქ თბილისში. გადაადგილებისთვის ეს შეგვეხება ჩვენს და ქალაქის სტუმრებსაც. ამისათვის საჭირო არის შესაბამისი ხარისხის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიწოდება. ამისათვის შემუშავებული იქნა, ეს ყველაფერი დაფუძნებულია კვლევებზე და ახლა ნამდვილად არ წავიღებ თქვენ დროს იმისათვის, რომ ამ კვლევების დეტალებში შევიდეთ, თუ იქნება საინტერესო შემდეგ შეგვიძლია ამაზე ვისაუბროთ რაც სხვა ფორმატში. კვლევების საფუძველზე დადგინდა ის ძირითადი სამგზავრო მგზავრების გზავრთნაკადი, რომელიც ჩვენ პიკის და არაპიკის საათებში გაგვაჩნია ქალაქში და შესაბამისად დადგინდა უკვე სამგზავრო დერეფნები, რომლებიც არის ყველაზე დატვირთული. აი ამაზე დაფუძნებით შემუშავდა ის ძირითადი 10 სატრანსპორტო დერეფანი, რომელიც მოინათლა როგორც ტიბიტი, ანუ თბილისი ბას ტრანზიტი, თბილისის ავტობუსების ტრანზიტი. ეს არის ის დიდი ის 10 ძირითადი დიდი დერეფანი, რომლის მკვლევებიც იქნება შემდეგ უკვე როგორც მიკროავტობუსები, ასევე ავტობუსები. ანუ სამი დონის ქსელი შემუშავდა ქალაქისთვის. ეს არის 10 ძირითადი დერეფანი. ეს 10 ძირითადი დერეფანი არის არა მარტო ქალაქის ცენტრში, ანუ ყველა დიდი გამზირი, რომელიც დღეს ჩვენ თბილისში გაგვაჩნია, შეშელიძე ხიზანიშვილის ჩათვლით, ბოგდან ხმელნიცკის ჩათვლით, მოსკოვის პროსპექტის ჩათვლით, გნებავთ აღმაშინებლის ხეივანი, მაჟავშაველა, პეკინი, კოსტავა, ჭავჭავაძე, მელიქიშვილი, რუსთაველის გამზირი და ასე შემდეგ. თვითონ დერეფანი 10-ია, მაგრამ აი ის რაოდენობა გამზირების და ქუჩების, რომლებზეც გადის დერეფანი, გაცილებით მეტია. ამაზეც არ წავიღებ თქვენ დროს ახლა აი ამ დერეფნების დეტალური განხილვით. ეს არის ის 10 დერეფანი, სადაც მოძრაობს სწორედ, როგორც ქალბატონმა მაიამ გუშინდელ ინტერვიუში ბრძანა, 18-22 მეტრიანი ავტობუსები. რატომ ამ ზომის ავტობუსები? იმიტომ რომ ტევადობა ამ ავტობუსების არის ძალიან მაღალი და შესაბამისად ერთ ჯერზე შესაძლებელია ბევრი მგზავრის გადაყვანა. იმისათვის რომ მგზავრი მოხვდეს ტიბიტი, ანუ პირველ ყველაზე დიდ 10 დერეფანში განლაგებულ გაჩერებაზე, ამისათვის ჩვენ გვაქვს კიდევ ორი დონის ქსელი ქალაქში შემუშავებული. ეს არის ეგრეთ წოდებული city line-ებს ვეძახით, ჩვენ ტერმინოლოგია გვაქვს პროექტში და ბოდიში ვიხდი რომ ეს ტერმინოლოგიას ასე ინგლისურ ენაზე ხმარობთ. ეს არის უბანთაშორისი მიმოსვლა, რომელიც ხორციელდება როგორც მიკროავტობუსებით, ასევე ავტობუსებით და ეს არის შიდა საუბნო მიმოსვლა. ანუ საუბარი არის იმაზე, რომ მაქსიმალურად კომფორტულად იმ უბნებში, სადაც დღეს შეზღუდულია მიწოდება საზოგადოებრივი ტრანსპორტის, შევიდეს შესაბამისი ტევადობის სატრანსპორტო საშუალება, შესაბამისად განსაზღვრულია ეს იქნება ავტობუსი თუ მიკროავტობუსი და გამოიყვანოს მგზავრი იმ სიხშირით, რა სიხშირითაც იმ კონკრეტულ უბანში საჭიროა რომ იმოძრაოს საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა. ანუ ჩვენ გვექნება საშუალება, აი როგორც ევროპაში გვაქვს, ხომ? ზუსტად ვიცოდეთ, დაუშვათ რომელ საათზე მოდის მიკროავტობუსი ჩვენს კონკრეტულ უბანში, კონკრეტულ გაჩერებაზე, რამდენი ხანი მოძრაობს ეს მიკროავტობუსი, შემდეგ გადაჯდომის წერტილში, რომელიც არის უკვე ტიბიტი, ანუ ძირითადი ქსელი და შემდეგ უკვე ქალაქის მასშტაბით მივიდეთ იქ, სადაც ეს საჭირო იქნება.
ერთი გადაჯდომა აუცილებლად დაგჭირდება, მაგრამ ამ ერთი გადაჯდომით ჩვენ მოვიგებთ დროს და ეს იქნება ძალიან კომფორტული მგზავრისთვის. მიუხედავად იმისა, რომ გარკვეულმა ნაწილმა მოსახლეობის შეიძლება იფიქროს, რომ ეხლა კიდევ რო გადაჯდომა გადმოგვებაში იქნება პრობლემა. იცით რა, აი გრძელი ხაზები, არა, მოდით, აი ეს გრძელი ხაზები, არ თქვათ რა, ეს გრძელი ხაზები და მოკლე ხაზები რას ნიშნავს? მაშინ მითხარით, აი რას ნიშნავს გრძელი ხაზი და რას მოკლე ხაზი? მერის მხრიდან თვითონ პრინციპი გაუქმდება და იქნება გადაჯდომის სარგების ტერმინი. თვითონ პრინციპი იცვლება მთლიანად. საუბარი არის იმაზე, რომ მაქსიმალურად დიდი რაოდენობის მგზავრი გადავიყვანოთ დიდი ტევადობის ავტობუსით ერთ ჯერზე, რაც არის იმის საფუძველი და აუცილებლად ამის შედეგად ჩვენ შეგვიმცირდება მგზავრობის დრო. ძალიან მნიშვნელოვანი რაც გამორჩა და ალბათ ხაზგასმით უნდა აღნიშნო, ყველა იმ 10 ძირითად დერეფანში ავტობუსი იმოძრავებს მისი გამოყოფილი ხაზის საშუალებით. ანუ ავტობუსი არ მოხდება ჩვეულებრივად საავტომობილო გეთანხმებით აბსოლუტურად საავტომობილო ზოლში შესაბამისად მას არ ექნება იგივე შეფერხება რაც აქვს დაუშვათ პიკის და გნებათ არაპიკის საათებში მსუბუქ ავტომობილს. პრიორიტეტი იქნება ავტობუსის მოძრაობა შესაბამისად ჩვენ რა ვიცი მე ყოველ შემთხვევაში კერძო ავტობუსის ფლობელი თუ კი ვიდგები საცობში ავტობუსში ჯდომი მგზავრი გაცილებით სწრაფად იმოძრავებს. გამოჩნდება აშკარად რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილდები სწრაფად, დროულად და კომფორტულად. რამდენი სწორია ბატონ გელა ის მოდელი, რაც ახამოვისმინეთ და თქვენ ჩართული ხართ ამ პროცესებში, როგორ გაიარა ეს გზა ევროპის სხვადასხვა ქვეყნებად და ჩვენი მეთოდი რამდენად ფალსაფად მინდა აღნიშნო რომ ზუსტად აი ესეთ მას ტრანზიტს ეძახიან ამაზე ხდება დიდი ქალაქებში მოძრაობის აწყობა, ესე იგი შენ ძირითადად აი დიდ მთავარ მაგისტრალებს გამოყოფ, რაც შეიძლება მასობრივ გადაყვანაზე და რა თქმა უნდა ეს უნდა იყოს რა გვინდა ჩვენ საზოგადოებრივი ტრანსპორტი უნდა იყოს, ესე იგი სწრაფი, უსაფრთხო, კომფორტული, ხომ და ხელმისაწვდომიც, ხომ? აი ეს 4 და გარემოზე ნაკლები ზიანის მომტანი, ხომ? აი ეს 4 კომპონენტი თუ გვინდა დააკმაყოფილოს, მაშინ აი ამ სისტემით უნდა აეწყოს. აეწყოს რას გვია, რომ ხერხემალი უნდა იყოს ეს დიდი ხერხემალი, რომელიც და ამ ხერხემალზე მე არის მიმული ეს პატარა მეორე და მესამე წრე და აქ მთავარი ის არის რომ როცა საუბარია ინტეგრირებაზე და ბარათის შექმნაზე, ესე იგი ჯერ ტრანსპორტის ინტეგრირება უნდა მოახდინო, რომ ეს ბარათი გამოიყენო, ხო? და ეს წინ გადადგმული ნაბიჯია, მაგალითისთვის მინდა მოვიყვანო ბერლინში, მაგალითად ეხა უნდათ ერთწლიანი ბარათები გამოუშვან და ეღირება დღეში 1 ევრო. იაფია ბერლინისთვის, ხო? 1 ევრო და ბერლინში რო გადაადგილდე მთელი დღე 4 ევრომდე ღირს დაახლოებით. ხო, მთელი დღის განმავლობაში რო გადაადგილდე. თბილისშიც დრო იყოს 6 თვიანი, 1 წლიანი ბარათები, იმიტომ რომ ხალხ არ უნდა ვიფიქრო რომ გაძვირდება. ესე იგი საათნახევარი დღეს საათი შეგიძლია გამოიყენო და ისიც შეზღუდულად. თუ საათნახევარი შეგიძლია გამოიყენო და უფრო მეტ ტრანსპორტში უფრო უკეთესი არა, არსი რა არის ამ რეფორმის რომ მთავარი არის რომ ამ ოპტიმიზაცია მოხდეს. და რაც შეიძლება მერიამაც ყველა არ არსებობს სოფლიოში ქალაქი, სადაც საზოგადოებრივი ტრანსპორტის რაღაც დონით დოტაცია არ ხდება. ერთ ქალაქს ვერ მეტყვით. რაღაც დონით მერია 10-15%-ით კერძო ოპერატორია თუ ყველგან მაგრამ ეს თუ ოპტიმალურად არ კაპიტალ ოპერირება, არ განახორციელება ეს მარშრუტები თუ არ შექმენი პირველ რიგში, რომელიც ინტეგრირებულია, ხო? აი ამ საქალაქო უბნებთან, ამ სხვადასხვა ქუჩებთან კარგად, სხვანაირად არაეფექტურიც იქნება ხარჯებიც მოქალაქეებსაც უფრო მეტი ექნება და მერიასაც. ამიტომ ინტეგრირების პროცესში ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს კომპონენტი, რომ ეს დერეფნები უნდა გაკეთდეს, ამ დერეფნებზე უნდა აეწყოს ეს სისტემა და ამ დერეფნის აწყობის შემდეგ უკვე აი ეს ინტეგრირებული ბარათების სისტემა უნდა შემოვიდეს, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ როგორც აი ჩაფიქრებული ინსტიტუციურად თუ მოხდა ბევრ ადამიანს გადაიყვანს კერძო ავტომობილიდან საზოგადოებრივ ტრანსპორტზე მარტო ერთი რაღაცის გამო. როცა ხედავ სიხარ კერძო ავტომობილში და საზოგადოებრივი ტრანსპორტი უფრო ჩქარა მიდის. ხალბუნებრივია და როცა იცი რომ სიტყვაზე რაღაც უბანში მიდიხარ და საათში 1 ლარი უნდა გადაიხადო პარკინგში, ისე კარგად გადაჯდები ავტობუსზე და ისე მშვენივრად. მიზანიც ფაქტობრივად ეს არის. როდის იქნება საჯარო ეს კვლევა, იმიტომ რომ საუბარი ამ თემაზე ბევრი შეიძლება იყოს, მაგრამ დეტალური ჩაშლისთვის ხელმისაწვდომობა როდისთვის გახდება
მე შემიძლია პროექტის მიმდინარეობის ვადები მოგახსენოთ. ქალაქ თბილისის მერიის პროდუქტია ეს და ალბათ ეს კითხვა უფრო ქალაქ თბილისის მერიას უნდა მიმართოთ ამ კითხვით ქალაქ თბილისის მერიას. ჩვენ წლის ბოლომდე მთლიანად სრულად წლის ბოლომდე ნოემბრის ბოლომდე სრულად ვასრულეთ პროექტს და ყველანაირი ინფორმაცია, მასალა, კვლევა, რა ვიცი, რეკომენდაცია და ასე შემდეგ, რაც უნდა შემუშავებული იყო პროექტის ფარგლებში იქნება მზად. თუ როდის გააკეთებს ამის პრეზენტირებას მერია ეს უკვე. შეგვიძლია თანხაზე რაიმე ვთქვათ კონკრეტული, ანუ თუ დღესდღეობით საათნახევარია უფასო მეტრო და ავტობუსი, აი ამ შემთხვევაში დრო იგივე დარჩება ტარიფი, აი რაიმე კონკრეტულის დასახელება. ეს საათია უფასო. დიახ, მოდით ესე ვთქვათ, რომ უფასო საერთოდ ამ ქვეყანაზე არაფერი არ არის. ანუ ერთი გადახდი. კი ბატონო. მე შემიძლია მოგახსენოთ აი ძირითადი პრინციპები, რომლებიც გადახდის ინტეგრირებულ სისტემას შეეხება. რას გულისხმობთ ინტეგრირებულ სისტემაში? დღესდღეობით ჩვენ ცალკე გადახდის სისტემა გვაქვს ავტობუსში და მეტროში და ცალკე გადახდის სისტემა არსებობს იმისათვის, რომ იმგზავრო მიკროავტობუსით, ეგრეთ წოდებული მარშრუტკით. სამომავლოდ იგეგმება და ეს უკვე გადაწყვეტილია და საქართველოს ბანკი, რომელიც არის ქალაქ თბილისის მერიის პარტნიორი გაბილეთიანების საკითხებში, მოყვება ამ პროექტის განხორციელებაში აბსოლუტურად ბოლომდე და მხარში გვიდგას. მიკროავტობუსების, ანუ მარშრუტკების გადახდის სისტემაც ინტეგრირებული იქნება საზოგადოებრივი ტრანსპორტის, ანუ მუნიციპალური ტრანსპორტის გადახდის სისტემაში. ანუ ჩვენ ერთი გადახდით მივცემთ საშუალებას თბილისელებს და ქალაქის სტუმრებს გამოიყენონ ნებისმიერი სახის სატრანსპორტო საშუალება დანიშნულების ადგილზე მისასვლელად. ეს იქნება საათნახევრიანი, ანუ ერთი გადახდით საათნახევარი იმგზავრებ ნებისმიერი ტიპის ტრანსპორტში თბილისის პირობებში. ეს ნიშნავს იმას, რომ რომელ წერტილშიც არ უნდა ჩაჯდე თბილისის, ანუ მიმდებარე ტაბახმალა ავიღოთ მაგალითად, ნებისმიერ შემთხვევაში საათნახევარი იყო პროგრამის იმისთვის, რომ მივიდეს საავტოის ფასიც გვეცოდინება, მაშინ რაც თბილისის მერია პრეზენტაციას გამართავს და ნამდვილად მნიშვნელოვანი იქნება ამ თემებზე მომავალში საუბრის განახლება და დაძნობა, რომ ჩვენ კიდევ შევიკრიბებით იმისათვის, რომ სხვა ყველა სიახლეზე გავაგრძელოთ საუბარი. მადლობა, რომ მიყავით. ხო, მადლობა. თუ უფლებას მომცემთ ძალიან სულ ერთი წინადადებით მინდა დავაზუსტო. პირველ რიგში ყველანაირი შეღავათი იქნება შენარჩუნებული, ანუ შეღავათიანი ტარიფის მქონე მგზავრებისათვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი და კიდევ ის რომ აი რას ბატონმა გელამ ბრძანა გვექნება ახალი ტიპის ბარათები, ანუ შეგვიძლია ძალიან იაფი გამოდის და აი ფასი არ გაიზრდება დაწუნებული ვარ თუ იქნება სწორად დაგეგმილი და ამ სისტემაზე აწყობილი. დაკავშირებით მუშაობა წლის ბოლოს დასრულდებად, მას აუცილებლად დაუბრუნდებით ასმათ აბესაძეს, სისტრეს წარმომადგენელს და გელა კვაშლავას გაეროს ექსპერტს ტრანსპორტსა და საგზაო უსაფრთხოების საკითხებში მას ვიზობდით საქმიანი დილის ეთერში. ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, ერთი ძალიან საინტერესო ვიდეო გვაქვს მათთვის მომზადებული, არაფორმალური გარემო დავით გოგიჩაიშვილი, თაკო როდონაია, ანდროდ გებუაძე, გიორგი თარგამაძე და მასმიძელი გიორგი ისაკაძე. საინტერესო შემადგენლობა არანაკლებ საინტერესო თემის გარშემო დისკუსიისათვის ჩვენი მაყურებლისთვის კარგად ნაცნობ სატელევიზიო პროექტში შეიკრიბა. არის თუ არა ბიზნესი კომფორტის ზონაში და საჭიროა თუ არა გარღვევა. PMG ლანჩი კოსტედან. ბიზნესზე მინდა კითხო, მიუხედავად იმისა, რომ ყოველდღიური არა, მაგრამ არიან ისინიც თქვენს დამკვეთებს შორის, რომლებიც პერიოდულად სარგებლობენ. მათი ენა როგორ გესმის, როცა ჩვენს გადაცემებს უსმენ, როცა ისინი სხვა ეთერებით გამოდიან, როცა სხვა ეთერებში ძალიან იშვიათად გამოდიან. კაი, როგორ აფასებ მათ საკომუნიკაციო ენას? გესმის მათი ენა? აი, იმას რატო შევეშვებდით, რომ სხვა ეთერებით რო ნაკლებად გამოდიან, ეს არის უკვე პრობლემა, იმიტომ რომ დავუშვათ შენი გადაცემების მეშვეობით უმნიშვნელოვანეს საქმე ეკეთება პირველ რიგში ბიზნეს საზოგადოებასთან მათი კომუნიკაციის და ზოგადად საზოგადოებრივ სივრცეში საჯარო დისკურსში ეს ადამიანები უფრო აქტიურად სასურველია რომ ჩანდნენ და მარტო კრიზისების დროს
ბოდიში ამ სიტყვისთვის არ იჩითებოდნენ, ისიც რაღაც გარკვეული გონორით. ეს არის პრობლემა, შეიძლება ცოტა უხეშად გამომივიდა ახლა ამის თქვა, მაგრამ ამ ადამიანებს ჭირდებათ საზოგადოების გვერდში დგომა, რამდენადაც სუსტი პოლიტიკური სისტემის შულებრივად ჯერჯერობით, სასამართლო არ გვივარგა, უამრავი პრობლემა, მონოპოლიების განსაკუთრებით პოლიტიკაში და ასე შემდეგ და ბიზნესში ვერც ერთი ადამიანი თავს დაცულად ვერ გრძნობს. დაცულად შეუძლია იგრძნოს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ექნება მყარი, ძლიერი საზოგადოებრივი მხარდაჭერა. და ეს საზოგადოება მარტო მაშინ არ უნდა გვახსენდებოდეს, როცა ჩვენი პროდუქტის გაყიდვა გვინდა, ან მარტო მაშინ, როდესაც ვიღაცა რეიდერულ შეტევას დაიწყებს. თუმცა როცა გაუჭირდებათ, იწყებენ ხმაურს, და რაც თავარია, მე ითხოვენ მხარდაჭერას სხვებისგან. საკუთარი თავი ავიწყდებათ წარსულში, როცა მათ რომელიღაც კოლეგას რო გაუჭირდა, მათ მისთვის მხარი შიდა სოლიდარობის ელემენტი არასდროს დაუჭერდა. დეფიციტი გარედან საზოგადოების სხვა ნაწილიდან ძალიან ცუდად ჩანს, ხო ხვდებით, იმიტომ რომ ჩვენ გვესმის, რომ ბიზნესი არ არის პოლიტიკური პარტია თავისთავად ცხადია. მაგრამ არის რაღაცა გარკვეული ღირებულებები და თემები, ან ბიზნესში არის ღირებულებები, ხო მარტო პოლიტიკაში ხო არ არის, ლიტერატურაში და რელიგიაში და ასე შემდეგ. ანუ თუნდაც რაღაც ბიზნეს ღირებულებები ამ ქვეყანასთან დაკავშირებული, რომლის გარშემოც საერთო სოლიდარობის ნიადაგს უნდა გრძნობდეს ეს ხალხი, რომ თვითონაც იმ ნიადაგზე იდგეს, თანამონაწილე იყოს და თვითონაც ეთკინოს. ერთადერთი რაც შეიძლება გააკეთო, გულწრფელობა არის და გულწრფელობა არის ის, რაც ყველას ეშინია. იმიტომ რომ ეგ დაახლოებით როგორ რაღაცაა, ცოტა ის სცენაზე რო გადიხარ და რა ვიცი მეც ახლა ჩემს ახალგაზრდობაში მღეროდ და იყო დიდი დილემა, როგორ უნდა დაუკრათ, როგორც მაიკ ჯექსონი ისე უნდა ვიმღეროთ, თუ როგორც ანდრო. და ეგ არის მეს პრობლემა, იმიტომ რომ თუ ეს მე არ არის შენ გონია რომ უნდა გადაიზღვიო თავი და უნდა იყო მაიკ ჯექსონ 2, მაგრამ რაღაცა მომენტში ხვდები რომ ანდრო პირველი ჯობია მაიკ ჯექსონ მეორეს. 4 თვიანი პაუზა საქართველოსგან, გეოგრაფიული და ფიზიკური ამ შემთხვევაში. ხო გაგიმზაფა ამ 4 თვიანმა პერიოდმა ეს კითხვები, რაზეც ვსაუბრობთ ჯამში და აი მე კონკრეტული მიმართებები ხო არ ჩამოგიყალიბე. ძალიან დამკვიდრდა მსოფლიოში ეს არის პასუხისმგებლიანი კომუნიკაცია, პირდაპირ გეუნებიან და გასწავლიან ამას, რომ შენ და იყო პასუხისმგებელი თითოეულ შენს სიტყვაზე, შენს გამოსვლაზე, ნებისმიერ მასალაზე, რომელსაც გაავრცელებ. ახალი ტიპის ადამიანიც ხავს, ხო, უკვე საზოგადოება არ არის იგივე, რაც იყო წლების წინ. მე მგონია, რომ ესეც ვერ გავითავისეთ კარგად და ვერ ავუწყოთ ფეხი ადამიანს, რომელსაც შეუძლია თვითონ გადაამოწმოს ინფორმაცია, შენზე მეტი ინფორმაცია მოიძიოს მყისიერად, შეგამოწმოს. ჩვენ მაინც გონია, რომ ჩვენს მიერ ჩვენ ზოგადად გულისხმობთ დიდ ორგანიზაციებს და ასევე სამთავრობო სექტორს, მაინც ეს შეგრძნება არ გვაქვს, რომ ამის გადამოწმება მალევე მოხდება და შეიძლება უარესად დაგვიბრუნდეს უკან, ხო, გაშვებული ინფორმაცია. ამიტომ გონია, რომ აქაც პრობლემა გვაქვს. სტუდენტების ვისთანაც იწყებთ რაღაცა სალექციო კურს, აი PR-ზე აქვს რაღაცა ისეთი წარმოდგენა, როგორც ზედაპირული. ხო, მოსახლეობის 98-19%. იმიტომ რომ PR-ის 90% ნიშნავს, რომ შენ უნდა ტყვილი გადაიკრა სახეზე და გაყიდო არა ის, რაც ხარ, არამედ ის, რაც გინდა რომ იმან აღიქოს. ფაქტობრივად ის არის, რა ქვია, შავი მაგიასავით რაღაცა არის. რაც არ არის. აი, ქართულ კომპანიებს თუ დავაკვირდეთ, არავის არ ვაყენებ შევაწყობთ, ეს არის მასობრივად ასე ხდება. პირველი პირიდან ვერ გამოვიდნენ ქართული კომპანია, რომ გელაპარაკება მე რა კარგი ვარ, მე რა გადასარევი ვარ, აი შემომხედი და არ უტოვებს არჩევანის, აი რასაც ამბობდი, და მოდი მე გადავწყვიტო, რა შენ ხარ კარგი ტიპი. გიორგის შეკითხვას რომ დაუბრუნდეთ, რომ ბიზნესი კომფორტის ზონაში არის თუ არა და რაღაცა გარღვევა საჭიროა თუ არა, ეს მომეწონა თაკოს აზრი, რომ უმეტესობა, როგორც ბიზნესის გარემომხმარებელთან და როგორც საჯარო სექტორიც მოკლედ ლაპარაკობს პირველ პირში, რომ მე და ეს გასაგებია, რომ ადამიანური ამბავია რა. როგორ ვლაპარაკობთ, როგორც მე მესმის, ჩემ ენაზე ველაპარაკები, ჩემს თანამშრომელს, მომხმარებელს, უფროს თუ მის ენაზე. თავარი ყველა კვლევით, თავარი მამოტივირებელი ფაქტორი. სხვა მამოტივირებელი ფაქტორებთან ერთად არის მის ენაზე ლაპარაკის უნარი. და ყველა მენეჯერ ეს თუ არ გაგაჩნია, აი ჩეკ რო გადალახოს და აი რა ენაზე ლაპარაკობს და იმ ენაზე ვეცადო. ეს თუ არ გაგაჩნია, რა გინდა ბიზნეს მენეჯმენტში.
დაგვიბრუნდა ნინო ზამბახიძე და დღესაც ძალიან საინტერესო ამბობითთან შესაძლოა იცით, თუმცა დღეს კიდევ უფრო მეტი უნდა გავიგოთ აპლიკაციაზე სახელით Expago, ეს აპლიკაცია, რომელსაც ადგილობრივების გავლით ტურისტებისათვის მრავალფეროვანი და დეტალური ინფორმაციის მიწოდება შეუძლია და მას დღეს საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე გური ქოიაოსთან ერთად თბილისის სტარტაპ ბიუროს თანადამფუძნებელთან და Expago-ს რეგიონულ დირექტორთან ერთად გაგვაცნობს ნინო დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა, ანა, ბეკა, მევესალმები ჩვენ მაყურებელს. ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი აპლიკაციაა, ვფიქრობ, იქიდან გამომდინარე, რაც ჩვენ ქვეყანაში ხდება, მას შემდეგ რაც რუსეთმა ტურისტული ემბარგო დააწესა, ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა, განსაკუთრებით მცირე და საშუალო ბიზნესის კუთხით, განსაკუთრებით რეგიონებში, იქიდან გამომდინარე, რომ მათ ძალიან ბევრი ჯავშანი, ესე ვთქვათ, გაუუქმდა, შესაბამისად მათ მიიღეს, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილება, რომ დივერსიფიკაცია მოახდინონ სხვადასხვა ქვეყნებში, მაგრამ პატარა და მოკლევადიან პერსპექტივაში ეს თითქმის შეუძლებელია, იქიდან გამომდინარე, რომ ყველას თავისი, ასე ვთქვათ, მოგზაურობა უკვე დაგეგმილი ქონდა, თუმცა ძალიან საამაყოა ჩვენი ქვეყნის ახალგაზრდები, ჩვენი ქვეყნის მეგობრები საზღვრებს გარეთ, რომლებმაც და ასევე ელჩები, რომლებმაც არანაირი, ასე ვთქვათ, ძალისხმევა არ დაიზარეს და დაიწყეს და მუშაობენ იმაზე, რომ უცხოელმა ტურისტებმა და უფრო კვალიფიციურმა ტურისტებმა გაატარონ ზაფხული საქართველოში და მე ვფიქრობ, რომ ძალიან სწორად ეხმაურება ეს აპლიკაცია დღევანდელ რეალობას, იქიდან გამომდინარე, რომ ტურისტებს შეუძლიათ უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ, მაგრამ ჩვენი აქ შეკრების მიზეზი კიდევ ერთი დამატებითი და მნიშვნელოვანი საკითხია ის, რომ ამ აპლიკაციას დაემატება აგროტურიზმი და სწორედ ამის გამო მყავს დღეს ჩემი სტუმარი ეთერში, გური, დიდი მადლობა, მოგესალმები, მე ვიცი, ცოტა ხნის წინ შენ საქმიანი დიდის ეთერშიც იყავი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ აგროტურიზმი შესაძლოა დაემატოს თქვენ აპლიკაციას, გარდა ბევრი აგროპროექტისა, რომელსაც შენ აკეთებ, უფრო მეტი დეტალების შესახებ რომ შენ მოგვიყვე, როგორ შეიძლება ამითი ისარგებლონ ჩვენმა ფერმერებმა, რომელიც სწორედ აგრომიმართულებით არიან დაკავებული. დიახ, მადლობა პირველ რიგში მოწვევისთვის. აპლიკაციას რაც შეეხება, არის ძალიან მარტივი გამოსაყენებლად, პრაქტიკულად იდეა ამ აპლიკაციის შექმნის იყო, რომ ქართული სტუმართმასპინძლობის დიჯიტალიზაცია გაგვეკეთებინა. პირველ ეტაპზე ჩვენ თბილისი და ბათუმი ამოვირჩიეთ აი ამ, ასე ვთქვათ, ექსპერტების შესაგროვებლად, რომლებიც საერთაშორისო მოგზაურებს თავაზობენ ტურებს. მე მივხვდით, რომ რეალურად experience tourism, რასაც ეძახიან, ანუ გამოცდილების ტურიზმი, რეალურად არსებობს რეგიონებში და სოფლიოში ყველა, ასე ვთქვათ, ყველას უნდა რომ აგროტურიზმიდან მიიღოს ეს გამოცდილებაც. არის ექსტრემალური ტურიზმის და ამ შემდეგ. შესაბამისად, ჩვენ პრიორიტეტი დავუსვით ახლა, რომ აგროტურიზმის მიმართულებით წავიდეთ და მთელ საქართველოში, მთელ რეგიონებში და სოფლებში ვიპოვოთ ექსპერტები, რომლებსაც აქვთ სხვადასხვა ჰობი, ან უნიკალური გამოცდილება, ან ყოველდღიური საქმიანობა, რომელიც საინტერესო არის მაგალითად სინგაპურიდან ან ტოკიოდან ჩამოსული სტუმრისთვის, რომელიც ცხოვრობს აბსოლუტურად ციფრულ და ტექნოლოგიურ სამყაროში და უცბად ხვდება საქართველოში რაჭაში ან კახეთში, სადაც ასწავლიან შურჩხელა როგორ ნამლავლოს ან ტრადიციული მეთოდებით როგორ კეთდება ყველი ან ვთქვათ როგორ მიიღება რძის პროდუქტები და კეთდება მაწონი. მომაც იცის რომ მხოლოდ ეს პროდუქტი სუპერმარკეტშია და რეალურად არ იცის ამის მთელი საწარმო ციკლი და მისთვის ეს შეიძლება ერთგვარი გამოცდილებაც იყოს. დიახ, აბსოლუტურად. აპლიკაციის სიმარტივე, იმიტომ აღნიშნე, რომ საკმარისი ადამიანს ჰქონდეს საქართველოს ნებისმიერ რეგიონში ინტერნეტი, smartphone ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ინტერნეტთან დაკავშირებული ტელეფონი ან კომპიუტერი. შევა საიტზე expago.com-ზე დარეგისტრირდება როგორც ექსპერტი, გააკეთებს თავისი თქვა ტურის აღწერას, მაგალითად მე ვარ გიორგი, მყავს ერთი ცხენი, ვაკეთებ მაწონს, მაქვს კარგი სოფლის კვერცხი, ამ ყველაფრის გაერთიანებით შეუძლია აწყოს რაღაც კომპლექსური ტური, რომელიც საინტერესო იქნება თქვა ტურისტისთვის, ხო? დადოს Expago-ზე თავისი ფოტოებით და იმავე მომენტიდან დაიწყოს დამატებით შემოსავლის მიღება. ანუ Expago უფრო დაუხსნათ ჩვენ მაყურებელს, არის დაახლოებით იგივე ფორმატის მატარებელი, რაც არის Airbnb, უბრალოდ ამ შემთხვევაში ის როგორც დაქირავებული გიდით შეიძლება იყოს და თქვა თავისი რეგიონიც გააცნოს, თუ მხოლოდ მისი სასტუმრო ბიზნესით შემოიფარგლება. აბსოლუტურად. Expago-ს იგივე პრინციპი აქვს, რაც Airbnb-ს, შეფასების სისტემა
სისტემით, თვითონ როგორც მუშაობს და ასე შემდეგ. და თქვათ რეგიონში თუ ადამიანს უკვე აქვს Airbnb-ის გამოცდილება და ღებულობს სტუმრებს და უფიქრია რომ თქვათ ოთახის ან სახლის გაქირავების გარდა მან შეუძლია თავისი ჰობი, თავის საყვარელი საქმიანობა, მაგალითად ტყეში სოკოების დაკრეფვაც კი ნებისმიერი მარტივი, მაგრამ ტურისტისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და უნიკალური გამოცდილებას დაამატოს თავის სერვისს. აი სწორედ ამისთვის არის ექსპაგო, ანუ ერთის მხრივ თქვათ ბინის გაქირავება, მეორეს მხრივ გამოცდილების დამატება და ეს კომპლექსურად ადამიანს შეუძლია თავიდან ბოლომდე ჩაერთოს ტურიზმში. და კიდევ ერთი პრინციპში ბოლო შეკითხვა, ძალიან დიდი კამპანია Spend Your Summer in Georgia, რომელიც რამდენიმე გოგომ შექმნა, ხო? რაღაცა უცებ დაიწყეს სპონტანურად და რო შევდივარ ამ საიტზე, ვოცდები რამდენი ადამიანი ჩამოდის და როგორ უზიარებენ გამოცდილებას. არის თუ არა რეალურად ეს თქვენი აპლიკაცია შემავსებელი აი ამ სოციალური და Facebook კამპანიის, რომელიც არის გაატარე ზაფხული საქართველოში? დიახ, ჩვენ ამ კამპანიასთან ერთად გავაქტიურდით, სხვათა შორის გუშინ მქონდა შეხვედრა გოგოებთან და ვფიქრობთ, რომ როგორ დავეხმაროთ ერთმანეთს. კამპანია გრძელდება, უფრო აქტიურები გახდებიან, ჩვენც თქვათ ექსპაგოთი გვინდა რომ მაქსიმალურად გავაქტიურდეთ და თავიდან რაც გვინდა ჩანაფიქრი თქვათ თბილისში და ბათუმში უნდა ყოფილიყავით, ეხლა საერთოდ შეგვეცვალა წარმოდგენა და გვინდა რომ მთელი საქართველო მოვიცვათ, რატომ? იმიტომ რომ ექსპაგოთი ჩვენ შეგვიძლია საშუალოვადიან პერიოდში და გრძელვადიან პერიოდში გადავჭრათ მარტივად უმუშევრობის პრობლემა ან ადამიანს რომელსაც დამატებით ჭირდება შემოსავალი, ასე ვთქვათ, ქეშის მიღება შეუძლია ექსპაგოზე ეს მოიწიოს მარტივად და ჩვენი ასე ვთქვათ სოციალური მხარე, ძლიერი სოციალური მხარე ეს არის ექსპაგოსი, რომ არ გვაქვს არანაირი შეზღუდვა და მალე მთელს ფიქრობთ და გჯერა რომ მთელს საქართველოს რეგიონებში ვიქნებით. Რაღაც დაგვრჩენია ანა და ბექა, ჩვენ ხშირად საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენი ზაფხულითან ჩემ ფერმერების ეს ვთქვათ ადგილები გვაქვს მოსანახულებელი და ჩვენც გავატაროთ შეძლების და გვარად ჩვენი ზაფხული საქართველოში, პრინციპი ზაფხული არა გვაქვს, უკვე ზამთარი არის და შეგვიძლია რომ ჩვენი ზამთარი გავატაროთ სათხილამურ კურორტზე ტურისტულობი. და ექსპერტების სრულად წარმატება უფრო მეტი დაინტერესებული ადამიანები და რა თქმა უნდა უფრო მეტი აქტიური ფერმერით იქნება ეს თუ უბრალოდ იმ ადამიანებით, ვისაც შეუძლიათ რომ ტურისტებს სხვადასხვა სერვისი შესთავაზონ, წარმატებები მათ ყველას და რა თქმა უნდა ექსპერტებს და ყველა ადამიანს, ვინც ამ კამპანიაში იქნება ჩართული. ჩვენ კი ინო ზამბახიძესთან და გური ქოიავასთან ერთად ვასრულებთ საქმიანი დილის ეთერს, ხვალ დილით რაზე შეხვდებით ერთმანეთს, მეტი დღეს გისურვებთ.